Odisi, oci. Საერთაშორისო საიუბილეო ტურნირი თბილისში. 6 ქვეყნის საუკეთესო მებრძოლები ერთ ოქტაგონზე. Უკვე მეოცეთ ქართულ ოქტაგონს MMA-ის უძლიერესი მებრძოლები გაიყოფენ. Უკვე მეოცეთ სპორტის ამ სახეობის მოყვარულებს დაუვიწყარი შოუ გელით. Sağamam şu da bize kal batone bo da batone bo. Moge salme bit şere uli sabrzola helone be biz. Sayer taşori so turnirze GFC oci. Es aris çueli say jubileo. Meoce, brzola biz dre da darce bu ne boli varam dre sak. Didi cetskli da inteba da, am cetskli zdan tebaşi. Titeulma tkuengarma unda miigos monatsileoba rogor tkueni tashit bunebrivia es gonizieba ver ikneboda eseti magari rom ara chveni partniorebi da sponsorebi tsarmogidgent turniris generalur sponsors kompania europabet sponsorebi khalak tbilisis meria საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ვიტამინი G. ტურნირის გარდამჭერები არიან საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაცია. დაცვის კომპანია Victoria Security, Matrix Fitness-ი და სამოდელო სააგენტო Katrin. განსაკუთრებული მადლობა აუცილებლად უნდა გადავუხადოთ საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ გიორგი კაბულაშვილს. მისი ღვაწლი მართლაც შეუფასებელია სპორტის ამ სახეობის წინსვლასა და განვითარებაში. დღევანდელ ღირსეულ სპორტსმენებს ჭირდებათ ღირსეული მსაჯები, რომლებიც გააკონტროლებენ, რომ ყოველი ორთაბრძოლა წესების სრული დაცვით წარიმართოს. გვერდითი მსაჯები საქართველოდან: გურამ ნარსია, სალომე კვერესიანი, რეფერები ოქტაგონზე: სკოტ მანჰარდი, ამერიკის შეერთებული შტატები, Füsal Bayramovi, Azerbaycan. Da Marco Brunsoni, Niderlanda. Ahlaki, vitkhovt kuens gansakutrebul quradgebas, radganats unda vikhilot pirveli bzolis, pirveli tqvili subukzonit kategoriashi. Mashase, burchi kutkhe. Muhammed Kia Al-Mahmudi. Ივენტის პირდაპირ რეპორტაჟს უკვე ტრადიციული დუეტი მიშა მესხი ვაკო კიფიანი ვიქნებით დღეს თქვენთან ერთად და ცხრავე ბრძოლას გაუწევთ კომენტარს. იმედია რომ იქნება ისევ ისეთივე ცეცხლოვანი საღამო და მით უმეტეს საიუბილეო ღონისძიება, როგორც აღვნიშნეთ. იქნება ბევრი ნოკაუტი და რაც მთავარია ლამაზი და სანახაობრივი ჩხუბები.
Миша, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად და უკვე საკმაოდ დიდ წარმატებით უძღვები რეპორტაჟებს გეტყვი აუცილებლად ამ ამბავს. იმედია რომ კარგი საღამო გამოვა და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ დაგუყვე ჯერ პირველად რომ ამ საღამოს მთავარი სპონსორი გახლავთ კომპანია ევროპაბეთი. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დიდი მადლობა ვაკო. მე და ვაკო გაუძღვებით დღევანდელ საღამოს უკვე ტრადიციად იქცა ნამდვილად. Imedia მოსწონთ ჩვენი წაყვანილი ივენთები ჩვენს მაყურებლებს და GFC 20-ზე ჩვენ ახალსახეებს ვიხილავთ. თუ არ მოსწონთ ოქტაგონზე შეხვდეთ შე. მე მაგას დავიყვანე. ეს რა თქმა უნდა, ხუმრობით, რა თქმა უნდა, ყოველთვის ყველას ვერ მოეწონებ, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჩვენი ემოციები ჩავდოთ ძლიერად ღონისძიებაში და ცადოთ ის რომ თქვენთან ერთად გავალამაზოთ დღევანდელი საღამო. რა თქმა უნდა, დღეს იქნება ძალიან დაძაბული ბრძოლები GFC. დღითი დღე კიდევ და ახლა კი ვისი მეტოქი ვითარდება. მოусმინოთ. მე ბრძოლი წითელ კუთხეში. ამირან სახოკია. ამირან სახოკია, მისი დებიუტი შედგება დღეს GFC-ზე. ამირანი არის გურან ფაით კლუბის წვრთნელი, კიკბოქსის წვრთნელია, ძალიან დიდი სპორტმენი იყო კიკბოქსში, ბევრი უამრავი ბრძოლები აქვს მას ჩატარებული. მაგრამ MMA-ში პირველ ნაბიჯებს დგავს და ერთ-ერთი მისი, ასე ვთქვათ, მოსწავლე გრიზლი, გიორგი გრიზლი ეგნატაშვილი დღეს იქნება მისი სეკუნდანტი. მისი კუთხე იქნება ეგნატაშვილი და ასევე რაულ თუთარაული მისი მოსწავლეები და დიდი იმედი გვაქვს რომ ამირანის დებიუტი წარმატებით შედგება. რა შეიძლება? ორივე დებიუტანტია ვაკო. კი, მოჰამედ სამი სამოყვარულო ჩხუბი აქვს უბრალოდ ჩატარებული, მეტი არაფერი და ისიც პირველ ბრძოლას ატარებს. თავშორის სამოყვარულო ჩხუბებს რაც შეეხება, მიშა, იქ ორი ბრძოლა მოიგო და ერთი დამარცხდა. ასაკობრივი სხვაობაც არის და 40 წლის არის ამირანი, მაგრამ ვიზე ნაკლებ ფორმაშია და ბედნიერად შეიძლება შეხედოს. როგორც სპორტმენი ერთად ვარჯიშობ, ბიჭებთან ერთად ემზადება. ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა და გიორგი ტაბულაშვილმა ეს სურვილი აუხდინა და ნახოთ. იმედია რომ სახოკიას დებიუტი იქნება წარმატებული და როგორც აღვნიშნეთ, ორივე მებრძოლი არის დებიუტანტი, ორივე პირველად გავა პროფესიონალურ ოქტაგონზე, მაგრამ მიშა აღნიშნა კიდეც რომ კიკბოქსინგში ჩატარებული აქვს შეხვედრები აპლოდისმენტები თქვენ ესალმოთ ორივე მებრძოლს. ახლა კი დაწურილებითი ინფორმაცია ორივე სპორტმენის შესახებ. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 30 წლის. წონა 70.3 კილოგრამი. სიმაღლე 173 სანტიმეტრი. პროფესიონალური დებიუტი. წარმოადგენს კლუბს პრობლემ თიმ MMA შვედეთი. სტოკჰოლმი. მუჰამედ კიარ ალ-მაჰმუდი. ასე ემოციური წარდგენა ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 40 წლის. წონა 70.3 კილოგრამი. სიმაღლე 172 სანტიმეტრი და მასაც ასევე ოპონენტის გავსად აქვს პროფესიონალური დებიუტი დღეს. აი აქ ამ ოქტაგონზე წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს მებრძოლი საქართველოდან თბილისი ამირან სახოკია. ამირან სახოკია, როგორც აღნიშნეთ, პროფესიონალი მწვრთნელი, რომლის დებიუტი ძება სკოტ მანჰანი ამერიკის შეერთებული შტატები პირველი რაუნდი, რომლის დებიუტი შედგება როგორც აღნიშნეთ. და იმედია რომ სახოკია გამარჯვებით დაასრულებს ამ დებიუტს
ჩვენი სურვილი რა თქმა უნდა ეს არის, მაგრამ აქვე აღვნიშნოთ რომ GFC დღითიდან ძლიერდება, კიდევ უფრო ძლიერი მეტოქეები ჩამოდიან და ეს არის მთავარი მიზანი რომ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო ორგანიზაცია იყოს. როცა საუბრობთ ჩვენ იგივე KSW-ზე და კიდევ სხვა ორგანიზაციებზე რომლებიც ევროპაშია, ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს ის რომ GFC-ში უჩნდებოდეთ სურვილი და კიდევ უფრო მეტი ადამიანი ჩხუბობდეს იმისთვის რომ GFC-ს კამარი მოიგოს და სამწუხაროდ რა უბრალოდ ქართველებმა ვერ მოიგეს ის კამარი, თორე ორი უკვე უცხოელი ყოს რომელმაც ქართულ ორგანიზაციაში კამარი მოიპოვეს. ეს არის ამოევი რომელმაც გოგალაძეს მოუგო და კალილოვი რომელმაც ხუჩა ქორიძეს აჯობა. რა თქმა უნდა დაზვერვა არის ჯერმიშა, დაზვერვა არაფერი განსაკუთრებული. სახოკიაზე ჩვენ თქვით რომ არის 40 წლი, ძალიან გამოცდილია, ესე არ გარისკავს და ესე პირდაპირ არ წავა რა თქმა უნდა მეტოქეზე. მაგრამ ამირანი ნელ-ნელა უკვე დაიწყებს. ხო, შეიძლება რაღაც მომენტში საჭმა გაფრთხილებაც მისცეთ მებრძოლებს, უკვე იმიტომ წუთი გაი პირველი დარტყმაც. ნუ ხედავთ სახოკია მეტოქემ დაიწყო მოძრაობა, რა თქმა უნდა სახოკია არის ჯერჯერობით დომინანტი, არ მოდის შეტევაზე შვედი მებრძოლი და სახოკია ჯერჯერობით კი თავისუფლად მოძრაობს შვედი სპორტსმენი, არ უნდა სიჩქარე, არ ჩქარობს. დარტყმა იყო მხოლოდ ერთი, აი ეს კიდევ ერთი მცდელობა უბრალოდ სახოკიას. 3-5 წუთიანი რაუნდია მოგეხსენებათ, რის შემდეგაც უკვე აუ აი კარგი იყო კონცელობა. დისტანცია უჭირავს ამერიანს. აი რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, კიკბოქსიორი იყო და ფეხს ძალიან კარგად იყენებს სახოკია. ნახოთ ხიარიც აშინებს, ეს სრულმოძრაობებია ერთგვარი, აჩვენებს დარტყმის იმიტაციას აკეთებს თითქოს სახოკიას, მე შედარებით უკან იხევს, თორემ რა პრობლემაა. ამირანი კარგ შეტევას უმზადებს. ეს კარგი იყო. კიდევ ერთი დარტყმა. არ უნდა იჩქაროს, კარგი დარტყმები განახორციელა. იცი რა, მიუხედავად ყველაფრისა სულქო არ არავი ამირანს და ეს კარგია. კარგია. ოუ, ეს დარტყმაც კარგი იყო. კარგად ამუშავებს. აქ შეიძლება დაფინიშება. ძალიან მარტივად მონგონი. გააჩერა ბრძოლა, ტექნიკური ნოკაუტით დებიუტი შედგა არის. ტექნიკური ნოკაუტით პირველი რაუნდში ამირან სახოკია, მაჯობა. მეტოქეს. ბრავო. მიულოცოთ სახოკიას ეს გამარჯობა. აი ასე ძალიან მარტივად შეიძლება ითქვას, აი ეს ფეხში ძალიან კარგი დარტყმა და მე უკვე დარტყმების სერია იმდენ კარგად ააყოლა. თუმდაღარეობაში იყო შედი. მაგრამ აღნიშნავ იმას რომ რამოდენიმე დარტყმა მანამდეც კი კარგი იყო. წერტილოვანი დარტყმას აყენებდა ამირან სახოკია და შემდეგ მას არ დააყოლა. ფეხს უწინავენ ექიმები. ფეხი გაეთიშა როგორც ჩანს. კინგბოქსიორია და საკმაოდ მძიმე დარტყმები აქვს ამირანს. კარგად იმუშავა ჭკვიანურად, არ იჩქარა საჩქარო, არაფერი არ იყო. მიულოცოთ ამირან სახოკიას პირველი ტექნიკური ნოკაუტი GFC 20-ზე. შესანიშნავად იწყება მართლაც დღევანდელი დაპირისპირებები და იმედია რომ ასეც გაგრძელდება. მოჰამედ ალ-მაჰმუდი თუმდღომარეობაში ჩააგდო და პირველი რაუნდში მესამე წუთზე მოახერხა გამარჯვების მოპოვება. პირველი ორტაბძოლის გამარჯვებული გახლდათ. ებრძოლი ციტელ კუთხეში. ტექნიკური ნოკაუტი ამირან სახოკია. ძალიან ბევრი ისრობა ვაკო ამ ბრძოლისთვის. დაახლოებით 13 კილოგრამი დაიკლო ამირანმა და დაუფასდა ისრომა. და ამირან სტურცო პირველი ორტაბძოლის გამარჯვების შემდეგ პროფესიული სადებიუტო ორტაბძოლის შემდეგ მოგმართოთ სიტყვით. ყველას მადლობას გეუბნებით, ჩემი შემატკივრები იყო. მადლობა ფედერაციის პრეზიდენტს გიორგი კაბულაშვილს ამ შანსისთვის, ამ საჩუქრისთვის და ყველას ჩემს მეგობრებს, ჩემს ძმებს, ვინც გვერდში მედგა. ჩემი ძმები თორნიკე, რამაზი, ყველა გივი ვიც არის, ყველა არ გამახსენდება. ყველას მადლობა. მადლობა გიორგი.
ჩვენი ერი დებიუტი გამოუვიდა. როგორც აღნიშნე, წარმატებები ამირანს კიდევ ერთხელ მიულოცოთ ეს ფინალე გამარჯობა და ჩვენ ვისიამოვნოთ დღევანდელი საღამოთი, რადგანაც ლომების ბრძოლა დაიწყო. მეორე ბრძოლა გველოდება. ამერ ახლა კი მეორე ბრძოლა ქვემძიმე წონით კატეგორიაში. ფიქრობ საკმაოდ საინტერესო უნდა გამოდგა. ბურჯი კუთხე. იმიტომ რომ ამერ აბდულნაბი საკმაოდ საინტერესო მებრძოლია. ო საკმაოდ საინტერესო მებრძოლია და ნახოთ ამერ აბდულნაბი გახლავთ სპორტსმენი რომელსაც კარიერაში ორი მოგება ორი მარცხი აქვს მან ბოლო ორი ბრძოლა მოიგო და საქართველოში კარგ ფორმაში ჩამოდის ნამდვილად მისი მეტოქე კი არჩილ გოგოლაშვილია რომელსაც სულ ორი ბრძოლა აქვს ჩატარებული ერთი მოგება ერთი მარცხი გოგოლაშვილმა ბოლოს ფინურ ორგანიზაცია ქეიჩი ჩხუბა და მეტოქე პირველივე რაუნდში ნოკაუტით დაამარცხა არჩილის კარიერა რეალურად ეს MMA-ში არ დაწყებულა მახსოვს ის ძიუდოისტი იყო და თუ არ ცდები საქართველოს ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედალიც აქვს მოგებული ნოდარ ბერიანსაჯობა და როგორც ხდება ხოლმე ხო შეიძლება იყო მოჭიდავე ძიუდოისტი და მეორე უბრალოდ იმდენად მოგეწონოს ეს სპორტი და რა თქმა უნდა ამ სპორტის პერსპექტივა და განვითარება რომ აქ მოხვიდე და გოგოლაშვილიც გიგა ყუხალაშვილთან ვორიორში ვარჯიშობს და დღეს ეცდება რომ ამერ აბდულნაბის მოუგოს და კიდევ ერთი გამარჯობა მოიპოვოს. ამერ აბდულნაბი 93 კილოგრამამდე, 93 კილოგრამია ეს ტონტი კატეგორია და ახლა უკვე არჩილ გოგოლაშვილის გამოცხადების ჯერია. ჩვენ წამყვანს საკმაოდ კარგად მიყავს მას ემოციურად ხოლო მისი მეტოქე წითელ კუთხეში არჩილ გოგოლაშვილი ერთი ერთზე გოგოლაშვილი 31 წლის როგორც აღნიშნეთ და მისი გუნდი გიგა ყუხალაშვილი ბექა თამლიანი დიდი ხანი აღარ მინახავს თამლიანი საკმაოდ ისე ეფექტური მებრძოლია კარგი დარტყმები უყვარს სწრაფი ხარტია მაგრამ მე მგონი კაი ხანია აღარ გამოსულა ოქტაგონზე ხო? კი კაი ხანია არ გამოსულა იმედია მალე დაუბრუნდება აქ ვთქვათ რომ მოგეხსენებათ რომ საქართველოს შერეული ორთაბრძოლების ფედერაციის დამსახურებით ტარდება GFC Georgian Fighting Championship რომელმაც აგერ უკვე მეოცე ღონისძიება რომელიც მოაგერ უკვე მეოცე ღონისძიებას ატარებს და ყველაზე მთავარი რა არის მიშა ხო ამიერიდან GFC ივლის მთელ საქართველოში იქნება გორში რუსთავში და სხვადასხვა ქალაქებში თორემ ზუგდიდშიც არის დაგეგმილი ივენტი არის ბათუმში რა თქმა უნდა გორში იქნება ბათუმში აუცილებლად ყოველ წელს ჩატარდება შეიძლება წელს ორჯერაც ჩატარდეს წელიწადში და GFC ასე რომ ბათუმიდანაც საკმაოდ ნიჭიერი მებრძოლები მოდიან და ამის ასტორი არის იგივე გოჩა შაინძე როცა ჩვენ საუბრობთ თუ ვინ არის აი თქვა GFC-ში ამომავალი ვარსკვლავი ზოგადად ორგანიზაციის ზოგადად ქართული MMA-ის შაინიძეზე შეიძლება საუბარი თორნიკე გიგაურზე შეიძლება საუბარი რომელიც დღეს კიდევ ერთი ბრძოლის მოგებას ეცდება როგორც ხედავთ ორივე მებრძოლი ოქტაგონზეა წარმოდგენილი და ახლა უფრო მეტი გავიგოთ მათ შესახებ კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 27 წლის. წონა 93 კილოგრამი, სიმაღლე 183 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი: 2 მოგება და 2 მარცხი. წარმოადგენს ლიბანის MMA-ის ფედერაციას და TMT კლუბს. მებრძოლი ბეირუთიდან. ამერ აბდულნაბი. ახლა კი სანამ პირველი რაუნდი დაიწყებოდეს მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 31 წლის. წონა 93 კილოგრამი, სიმაღლე 186 სანტიმეტრი. ერთი მოგება და ერთი მარცხი. კლუბი Warriors Tbilisi MMA. მებრძოლი სოხუმი საქართველოს არჩილ
გოგოლაშვილი. პირველი რაუნდი. იწყება პირველი რაუნდი. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. არჩილ გოგოლაშვილზე გითხარით რომ მის ძიუდოში იყო და რეფერი რინგზე ბიუსალ ბაირამოვი აზერბაიჯანი ის საქართველოს პრიზიორი და მით უმეტეს ჩვენ ქვეყანაში ისე არის ძიუდო განვითარებული და იმდენად პოპულარულია რომ იქ სამეულში მოხვედრა კიდევ უფრო რთულია. ნახოთ დღეს გოგოლაშვილი რას მოახერხებს და მოიგებს თუ არა. დადებით ბალანსზე უნდა გავიდეს ყველა ვარიანტში არჩილ გოგოლაშვილი. დაიწყო დაზვერვა. მეტოქეზე უკვე მოგახსენეთ, ორი მოგება, ორი მარცხი აქვს ამერ აბდულნაბის და კარგ ფორმაში ჩამოვიდა, იმიტომ რომ ბოლო ორი ბრძოლა, ორი მარცხის შემდეგ რეაბილიტაცია მოახერხა და ორი ბრძოლა აქვს მოგებული. აი ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე ზოგადად, როცა ვამბობთ რომ პირველი და მეორე მარცხი არაფერს არ ნიშნავს. თუ გინდა მიზნის მიწევა, კარგი დარტყმა იყო, ცდელობა აბდულნაბის. გოგოლაშვილი ესეც კარგად გაუტარა ამჯერად. გოგოლაშვილი გამოუარა. აბა ნახოთ, დახჭობაზე წავიდა გოგოლაშვილი თუ არა, არა. დაიყონა ხელის აღება. აი ეხლა ნახოთ, შეიძლება ხელის კივნეულზე დაიჭარა. გაითავისუფლა აბდულნაბი თავი. სამკუთხედზე ცდილობს გოგოლაშვილი გადასვლას. აი გადავიდა, მე ხელზე გადავიდა. გოგოლი რომ მოახერხებს დაჭერას და წესი ძალიან გაუჭირდება მეტოქეს. აბდულნაბი აბა დანებდება. დანებდა, დანებდა, ბრავო! 5 და 3 წამი. აი ასეთია არჩილ გოგოლაშვილის შედეგი. მეორე მოგება პროფესიონალურ კარიერაში არჩილ გოგოლაშვილი. ამარცხებს ამერ აბდულნაბის. მომივიდა მოუბოდიშა. ძალიან მაგრად დაიწყო მიშა. საიუბილეო GFC უნდა იყოს ასეთი რა. ქართველებისთვის კარგად მიდის. საიუბილეო პირველი ორი ორტაბლა ქართველების ფრული დომინაციის წარიმართა. ბრავო არჩილს. თავის შანსი მიიღო, გამოიყენა. ორი მოგება, ერთი მარცხი ახლა უკვე მის ტაპოლოგიზე შერდოგზე სადაც კიდე შემძანი და ნახავთ უკვე რომ მას კიდევ ერთი მოგება დაემატა. ძალიან კარგია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, თან აღნიშნეთ ჩვენ რომ ფინურ კეიჩი მოიგო ორთაბრძოლა და რა თქმა უნდა GFC არის ერთ-ერთი გზა და წარმატების საწინდარო რომ მოხვდე სხვა ორგანიზაციებში და მე რა თქმა უნდა საბოლოოდ უნდა გაკეთდეს იმაზე აქცენტი რომ რეალურად აქეთ ჩამოვიდნენ მებრძოლები, იმდენად პოპულარული უნდა იყოს GFC მთელ ევროპაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ბატონო. ამისკენ მინისტრაფის GFC ამას აკეთებს გიორგი კაბულაშვილი თავისი შრომით. ევროპა ბეთის დახმარებით უნდა ვთქვათ, გენერალური სპონსორი არის GFC-ის ევროპა ბეთი. და დიდი წვლილი მიუძღვის და აქვე ვთქვათ მიშა ის რომ ახლა ვინც გვადევნებს თვალს შეიძლება ბელს არ ქონდეს ევროპის ასი გამოწერილი. მეორე ქვემთი მეწონით 93-ში კატეგორიის გამარჯვებული მებრძოლი წითელი კუთხიდან არჩილ გოგოლაშვილი. გამარჯვებული ყველაფერს ნახავთ მეგობრებო. მიულოცოთ არჩილ გოგოლაშვილს. მიულოცოთ. როგორც იტყვი ხოლმე იზი. ძალიან მარტივი გამარჯვება. წუთი და 3 წამი დაჭირდა გოგოლაშვილს, მეტოქე მტკივნეულზე დაეჭირა და საბოლოოდ მას ამერ აბდულნაბი დანებდა. როგორც მიშა აღნიშნა, მართლა ძალიან ბევრი საინტერესო კონტენტი შეგხვდება და ამაზე ვისაუბრებ სულ რამდენიმე წუთში. ოქტაგონზე მოუხმოთ მომდევნო წუთ. ბურჯი კუთხე. ნიკა კალანდაძე. ნიკა კალანდაძე, ქართველი მებრძოლების დაპირისპირებას ვიხილავთ, ვაკო, საკმაოდ საინტერესო უნდა გამოდგეს, ვფიქრობ. კალანდაძე საკმაოდ ნიჭიერი ახალგაზრდაა, კარგი სპორტსმენია. რენსა ტაშიროვს შეხვდება გურამ ფაით კლუბის წარმომადგენელს, წარმოშობით აზერბაიჯანელია, მაგრამ საქართველოს სახელით გამოდის და რა თქმა უნდა არ ცხოვრობს და ქართველია, ქართულ დროშას აფრიალებს გამარჯვების მერე. ესანტი რომელიც მაინც უნდა ვთქვათ რომ ჩხუბის ფავორიტია, მას კარიერაში 3 ბრძოლიდან 3-ვე მოგებული აქვს. აშიროვი ოქტაგონზე ერთწლიანი პაუზის შემდეგ ბრუნდება. მისი მიზანი რა თქმა უნდა ზედ-ზედ მე-4 ბრძოლის მოგება იქნება და ძალიან კარგი თაობა წამოვიდა გურამ ფაით კლუბში, იგივე ილია ქარუხნიშვილი, რესანტაშიროვი, აქ არის თორნიკე გიგაური რა თქმა უნდა, იქ ეგნატაშვილი უკვე საკმაოდ გამოცილია, იქ უჩხუბია საფრანგეთში სხვა ორგანიზაციაში და
ნახოთ ნიკა კალანდაძე როგორ იჩხუბებს დღეს 21 წლის გახლავთ კალანდაძე და თავარ მიზანი რა თქმა უნდა იქნება დღეს ნიკასთვის რომ მეორე გამარჯობა მოიპოვოს რაშიც ბესანტი ხელშეუშლის როგორც აღნიშნეთ 1 წლის წინ იჩხუბა აშიროვმა ბოლოს ოქტაგონზე თავარ მიზანი იქნება აშიროვისთვის ახლა გამარჯვების მოპოვება და მეოთხე ბრძოლის წამოღება ხოლო მისი მოწინააღმდეგ მებრძოლი წითელ კუთხეში რესანტ აშიროვი რაც ეხება რესანტ აშიროვს მან GFC 1-ზე იჩხუბა ეს იყო 2018 წელს ჰუგო ემილ ნაბიევს და ეს იყო პირველ რაუნდში როცა სამკუთხა ასე ვთქვათ მარკუსი მოახერხა კეიკი მერე იყო უკვე ნოკაუტი ტექნიკური ნოკაუტი რაჰიმ ბადირხანოვთან GFC 5-ზე და პაუზა ქონდა 3 წლის შემდეგ იჩხუბა ეს იყო 16 თებერვალი 2022 წლის GFC 15-ზე და მოუგო სორბონ ყურბანოვს რესანტ აშიროვმა. ელის ტიულეური 3-3 ფინიში აქვს. კი, მისი კუთხე იქნება ოთარ თანზილოვი, რომელსაც ველოდებით ალბათ უმალე ოქტაგონზე, რომელიმე ორგანიზაციამ ამბიცია მიაქციოს ყურადღება. 8 ნოლზე რეკორდი ესე მარტივად არ მოდის. არ ვიჩქარე, არ გავამხელ, არ ვიტყვი, მაგრამ ერთ იმას ვიტყვი, რომ სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ორგანიზაცია არის დაინტერესებული 8 ნოლზე რაღაც 9 ნოლზე 9 ნოლზე ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ორგანიზაცია ყველაზე დიდი ორგანიზაცია არის დაინტერესებული და მიდის მოლაპარაკებები ახლო მომავალში მის მოწინააღმდეგესაც გავიგებთ ორგანიზაციასაც გავიგებთ და ყველაფერს სიახლეებს გავიღებთ ტანზილოვთან დაკავშირებით ანძილოვი რომელმაც ჭიდაობაც იცის და ძალიან ცივი დაკვები აქვს მეტოქისთვის. დაიხვეწა, დაიხვეწა ჭიდაობაშიც და ძალიან გამიქანდა ეს სპორტსმენი. რა ვიცი მე ვფიქრობ რომ თუ ესეთი ახლა კი ტრადიციულად კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია ორივე მებრძოლის შესახებ. დიდი ორგანიზაციის ტოპ მებრძოლს. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. 9 ნოემბერს. ასაკი 21 წლის ზონა 46.7 კილოგრამის სიმაღლე 175 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი ერთი მოგება და არც ერთი მარცხი კლუბი ჯორჯიან ვიზარდ ტიმს მებრძოლი თბილისიდან ნიკა კალანდაძე ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში ასაკი 23 წლის წონა 46.7 კილოგრამის სიმაღლე 66 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი სამი მოგება და არც ერთი მარცხი წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს თბილისი საქართველო რესანტ აშიროვი რესანტ აშიროვი გამოვა ოქტაგონზე რეფერი რინგზე მარკო ბრუნსონი ნიდერლანდები პირველი რაუნდი ევროპის არხი და მართლა ძალიან ბევრი საინტერესო კონტენტ შეხვდებით ამ არხზე ასე რომ გელოდებით გამოიწერეთ გარდა იმისა რომ თქვა თვალს მიადევნებთ და უყურებთ MMA-ს ლაივებს აქ შეგიძლიათ ნახოთ რუბრიკები ძალიან ბევრი გასული შეხვედრა უპასუხეთ თუ შეგიძლია გაიმეორე პენალტი და სხვა და სხვა და ასე რომ გეუბნები და რაც ყველა თავარია მოკლე ბრძოლები თუ თქვათ რომელიმე ივენს ვერ უყურეთ და გინდათ რომ ნახოთ იგივე კირთაძე გუნაევი ბეთლემიძე ოსპოლატა ან გოგოლაძე ამ ნებისმიერ ბრძოლა შეგიძლიათ ნახოთ ამ YouTube-ში კარგი აშიროვის პირველი დათხო კონსტანტი ზვერავენ მაინც არჩქარობს არც ერთი აი გამოცდილი კარგი დარტყმები გაუტარა ახლა აშიროვმა. ჰუკი კარგი ჰუკები იყო. კალანდაძე ჯერჯერობით დაზვერვას აგრძელებს. აი ახლა სარდა საპასუხოს დარტყმა. შევიდა და გადაიყვანა შენივრად. მუხლით შეხტომას ცდილობდა აქ კალანდაძე არ გამოვიდა. აი ძალიან კარგია უკვე ქვემოდან შენივრად დაარტყა კალანდაძემ ორჯერ თავში. თავის გამოძრობა უნდა სადოს ახლა აშიროვმა და წამოიციოს არ უნდა იჩქაროს მესა და მარცხნივ დაიჭირე
Aşirovi sakmaut. O ძალიან დიდი გამოცდილი. კუიანი მებრძოლია, ანუ. მას კარგი მოქმედებები ახასიათებს, აი დაიჭერს ახლა კიდე. აი, ცდილობდა გადატრიალებას, აი ამას მუშაობს ძალიან ბევრს. აი, ხომ დაიჭიროს. აქ ხელისამკუთხედის გაკეთება უკან მოულის ახლა აშიროვის ავარაუ ატრიალებს, მაგრამ ალანდაძე რა კარგად მოძრაობს. ალანდაძე ძალიან კარგია პარტაში შეჯერებული. არ აძლევს ადგომის საშუალებას, ვაყო. საკმაოდ კარგად მიყვება, აკონტროლებს. დარტყევის სერიაც საჭიროა, მხოლოდ კონტროლი. კარგია, რა თქმა უნდა, უპირატესობას მოუტანს აშიროვს, მაგრამ ალანდაძე კარგად იცავს ჯერჯერობით თავს. კარგად იცავს, არაც საკმაოდ მოძრავია პარტერში, როგორც ხედავთ. აი ეს დარტყმა კარგი იყო. კარგი დარტყმები არ უნდა აყენოს, არ უნდა შეუშვას. ო, ამჯერად უკვე კალანდაძემ გადაიყვანა მეტოქე. ესა, ხელები დაგეღლება უნდა ადგე. კარგად უჭირავს ახლა. Ну, საკმაოდ აქტიურად ამხრევებენ კალანდაძეს და აშიროვს ორივე კუთხის წარმომადგენლები. ჯერჯერობით კალანდაძეს აქვს ახლა უკვე უპირატესობა, ის არის პარტერში დომინანტი. ჭკვიანურად უჭირავს არჩქარობს კალანდაძეს. ზემოდან ის აკონტროლებს სიტუაციას. ია ახლა შეიძლება გადმოტრიალება შეიძლება. აქეთ უნდა აი კუთხეც მაგას ეძახთ და ну საკმაოდ აქტიურად ორივე ბადე ორივე მხარე ცოტა დაიღალა ორივე იმიტომ რომ დაწყებისთანავე საკმაოდ აგრესიულად იყო ხეზე გადადის გადავიდა ფეხი შაკეტოვნი და გამოიწა ო აქ იდაყვის დარტყმა მოახერხა ადგება აშიროვი ო ძალიან კარგია ო, კარგი იყო კალანდაძე ამ ეპიზოდში ჩვენივე დაარტყა აშიროს. ეს დორტყმაც კარგი იყო. ნაიყვანახოთ ეს ნოკდაუნს გავდა თიკოს აშიროს. ეს დორტყმა იყო. აი შემოეხვია ფეხებით აშირო მაიღო კისერი. დანებდა, მე მგონი დანებდა ხელს არ უთხავს, ესე მომეჩვენა თიკოს ხელს უთხავდა მეტოქე და. როგორ ჩანს არა. რაღაც ქონდა აღებული კისერი. აი ეს არის უკვე ჭუბი რომელიც რეალურად გვინდოდა იმიტომ რომ აქ იდაყვიცდილებს კალანდაძე დარტყმის შესრულებას ნახოთ აბა კიდევ ერთი დარტყმა აშიროვმა გააჩერა ჯერჯერობით აშიროვს აწყოს რომ პირველი რაუნდის დასრულებამდე მივიდეს ხელი აუღვა ნახოთ აბა ხელი საკმაოდ კარგადაა აღებული საკმაოდ კარგადაა აღებული ურთულესი ჭუბი აქვს რესანტ აშიროვს და ნიკა კალანდაძეს და აქ შეიძლება როგორ იცავს კალანდაძე როგორ იცავს არ აძლევს ხელის აღების საშუალებას 10 წამია დარჩენი 15 პარტერში არის აი საოცარი ბზოლა მიდის საოცარი ბზოლა მიდის დაპირისპირება პირველი რაუნდი დამთავრდება 10 წამია დარჩენილი აი კალანდაძეს ეს აქვს დაყვები ხდება ძალიან ცუდი დაყვები ხდება ისე კალანდაძე ცდილობს ამ დარტყმების შესრულებას პირველი რაუნდი დამთავრდება უშეღავათო ბრძოლა მიშა არ ვიცი ძალიან მაგარი დაპირისპირება და პირველად მივდივართ მეორე რაუნდთან პირველად ძალიან მაგარი ჭუბი შემოგდავა და ნიკა კალანდაძე უკეთ გამოიყურება ვიდრე რესანტ აშიროვი დაღლილია როგორც ხედავთ რესანტი და ის დროს გავიდა რაც რეალურად არის განკუთვნილი ამისთვის და
ძალა გამოცულს გავს აშიროვი და აა ცუდად არის აშიროვი როგორც ჩანს ცუდად არის ცუდად გამოიყურება და ბრძოლა გააჩერა არბიტრმა ნიკა კავანდაძემ მოიგო დაპირისპირება ნიკა კავანდაძემ ესან აშიროვა ბრძოლის გაგრძელება ვერ მოახერხა ექიმია სასწრაფო საჭირო და აშიროვს მიხედონ ის დარტყმა მიშა და უსუბუქესი წონითი კატეგორიის მესამე ბრძოლის გამარჯვებული გახლავთ ბრძოლი ლურჯი კუთხიდან ნიკა კავანდაძე ძალიან მომეწონა ვაკოის ბიჭი ძალიან კარგად იმოქმედა პარტერში და ბრაო ნიკა კავანდაძეს ბრაო მიულოცოთ მის გულს ხოჭა რესანტაშიროვი იმედია რომ კარგად იქნება ამ ბრძოლის მერე დაჭირდება რა თქმა უნდა გარკვეული რეაბილიტაცია და ნახეთ ჩვენ რა მე 4 ბრძოლაზე გადავიდოდი ნიკა კავანდაძე დღევანდელ ბრძოლაში თუ ვინარი ტურნირის ხარდამტერები და სპონსორები ტურნირის გენერალური სპონსორია კომპანია ევროპაბეთი სპონსორები ქალაქ თბილისის მერია საქართველოს კულტურის სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ასევე ვიტამინი G ტურნირის მხარდამჭერები საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაცია დაცვის კომპანია ვიქტორია სეკიურიტი მატრიქს ფიტნესი და სამოდელო სააგენტო კატრი ახლა კი მეოთხე ბრძოლა, რომელიც ძიმე წონით კატეგორიაში გამართება. მებრძოლი ბურჯ კუთხეში. ამირ ჰუსეინ აღაჯან ღასაბი. ჩეხება ამ ბრძოლას ეს არის რიგით მეოთხე დაპირისპირება GFC-ზე ბეკა ხუციშვილი ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბის წინააღმდეგ ბეკა ხუციშვილის კარიერაში მესამე ბრძოლის მოგება შეუძლია ის GFC-ს ოქტაგონზე პირველი ჩემპიონია ამ ბრძოლის ფავორიტია წითელი კუთხე ამირ ჰუსეინ ბეკა ხუციშვილი საკმაოდ კარგი ახალგაზრდა შეუძლია
შეუძლია მას ნამდვილად დღეს. დადებითი შედეგით გამოვიდეს ოქტაგონიდან. მიხეილ საჯინიანი მოყვება, მისი კუთხე იქნება. კი, ერთად ვარჯიშობენ, მიშა ეხმარება. Миша ძალიან კარგ ფორმაში იყო ბოლპერიჩი მე რე აღარ გადამოწევა სადი ჭუბა კარგი ჭუბი მოიგო მიშა საკმაოდ კარგი ჭუბი მოიგო ოქტაგონის მერე ესე იგი აღარ უჭუბია აღარ უჭუბია 93 კილოში საქართველოში მომენტ პირველი მებრძოლია არის ძალიან კარგი გეგმები მიშასთან დაკავშირებით და ამასაც ახლო მომავალში გაიგებს საზოგადოება. მე იმედია რომ მაღალ დონეზე კიდევ უფრო ძლიერ ორგანიზაციაში მოხვდება. ჩვენ გვახსოვს არც ვინც ნახა მაშინ ბრეივში მისი ჩხუბი მურთაზა ტალჰა ალისთან. იქ საჟენიანს როგორ წააგებინეს და რანაირად კიდევ ცალკე საკითხია. მიმხრობაც იყო შედარებით საჯების მხრიდან ამ ზოლს ვინც მიადენ თვალი, მაგრამ დაბრუნებით ძალიან კარგად დაბრუნდა მიშა და აქვს 9 მოგება 2 მარცხი, ასეთია მისი რეკორდი. ახლა ვნახოთ ბეკა ხუთი. ახლა კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია პირადი სტატისტიკის შესახებ. გავიგო, თუ როგორი კონდიციები გვხვდებიან ერთმანეთს ოქტაგონზე ორივე მეტი. შვიდად გამოიყურებოდა. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 26 წლის წონა პლუს 93 კილოგრამი, სიმაღლე 190 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი. ორი მოგება და არც ერთი მარცხი. ბაბაჯანი ფაით კლუბს. ბაბოლი, ირანი, ამირ ჰუსეინ აღაჯან ღასები. ტიტანების შერკინებას ვიხილავთ. კი, კი, 93 კილოგრამი წონთი კატეგორია და მებრძოლი წითელ კუთხეში. ნახოთ ხუციშვილი როგორ ჩხუბებს. ასაკი 27 წლის წონა პლუს 93 კილოგრამი. ძიმე წონაა. სიმაღლე 191 სანტიმეტრი. ორი მოგება და არც ერთი მარცხი. სპარტა ფაით კლუბს. მებრძოლი ქარელიდან, საქართველოდან, ბექა ხუციშვილი. როგორი აპლოდისმენტებით ხვდება ხალხი. რეფერი რინგს კოტ მანჰარტ. პირველი რაუნდი. ნახოთ აბა ხუციშვილი როგორი ჩხუბებს ამირ ჰუსეინ. ფეხები გაიწმინდა ირანებმა, ნახოთ შესვლას ხო არაპირებს. აღაჯანიანის, აღაჯან ხასაბის წინააღმდეგ დაიწყო. კარგად მოძრაობს, მომწონს. ელოდება ბექა, ელოდება შევა ეხა ფეხში ალბათ. ო, ეს დარტყმა კარგი იყო. აღაჯან ხასაბის. როგორც აღნიშნეთ, აღაჯან ხასაბი პირველად ჩხუბს სადებიუტო ბრძოლას ატარებს. ხუციშვილს კიდევ ერთი მოარტყა. ნახელს კარგად იქნევს. ჩერჩერობი ძალიან კარგია ირანელი და ხუციშვილი კი თავისუფლად გზდობს თავს. აი ხა კიდე მოუმზადებს რაღაცას. არ უნდა დააცადოს ბექა თითქოს რაღაც დაბნეული გაშიშებული დგას. უნდა დაიწყოს. ამუშავებს. აი ეგრევე. აი საჭირო იყო. პასუხი უნდა დაუბრუნოს. ყველაფერზე პასუხი უნდა დაუბრუნოს. თვითონ თუ არ დაიწყებს შეტევას ყოველ შემთხვევაში. კიდევ ჯერჯერობით დაპირებს არტყავს. ჯერჯერობით ძალიან კარგად გამოიყურება ირანელი და თურამე რა მაგარი დარტყმა იყო. გადარჩა ხუციშვილი. გადარჩა. აი ხო ნახოთ ფეხითაც კარგად მუშაობს აღაჯან ხასაბი. მეორე დარტყმა უკვე. აბა ხუციშვილი საპასუხო ეს საჭირო იყო. აი ცდილობს რომ რამე აქ არა არ უნდა უკისერი ჩიგნიდან და ჩაუყაროს პირიქით. აი ესე სწორად. ეს დარტყმა კარგი იყო. არ უნდა მიცეს ფეხი. აქ ხელის შეკრას ცდილობდა და წაქცევას მეტოქისას აღაჯან ხასაბი. აქ ხელი მოკიდა რამდენჯერმე უკვე მეტოქემ. ადევნებთ ამას თვალს.
მუხლ შეიძლება აქვს სწორად ეს კარგია ორივე მხელი მოკიდა ორივეს კონდა ეს აი ახლა ფეხში ფეხისაღებას ცდილობს და წაქცევას მეტოქისას კიდევ ხელი მოკიდა და ამის გამო შეიძლება გამფრთხილებაც მისცეთ რად განკუთვნილია ძალიან კარგ პოზიციაში მოხვდა ახლა მიშა კისერი უნდა თავარია დარტყები გააგრძელოს თუ მოახერხებს არ აიღოს კისერი ფეხი უნდა გამოიტანოს ფეხი უნდა გამოიტანოს ფეხი უნდა გამოიტანოს ხელზე ტყილა მუშაობს აქ არა აქ არა აქ ასე ხელზე მუშაობას კარგად უჭიროს მეტოქე თავისთვის კარგი პოზიცია ნახა ესეც არის უნდა მიაწვის ახლა ისევ ხელზე მუშაობს და ამ დროს შეუძლია ირანელს რომ დარტყმები შეასრულოს ფეხი გაიტანოს ფეხი უნდა გაიტანოს იქით ფეხი უნდა გაიტანოს აი ხა კარგა ჩაკეტა კარგათა აქ ჩაკეტილი ბექამ უნდა მიაწვეს მაჯაში უნდა მოკიდოს მაჯაში უნდა მოკიდოს მაჯაში არ უნდა გაატანინოს ხელი არ უნდა გაატანინოს ხელის გატანას თილა ესე არ უნდა გაატანინოს ხელი შეიძლება შეიძლება აქ შეიძლება კარგად აქვს კარგად აქვს ეს ხელი მე მაცხარა ხელი მუშაობს ირანელი ფიქსირებს უნდა დაუფიქსიროს ხელი უნდა დაუფიქსიროს და უნდა მიაწვეს ახლა უნდა მიაწვეს ხელზე უნდა მიაწვეს ისე ცდილობს დარტყმების შესრულებას აღაჯა ხასაბი და ეს რა თქმა უნდა პულსებს და ქულებს უწერს მას კი არა ცუდ პოზიციაში მოექცევა ეხა ძალიან ცუდ პოზიციაში მოექცევა უკეთეს პოზიციაა მაგრამ აი ახლა უნდა იმედია არ მოყვება ამ სიტუაციაში და ხელს დაუჭერს პირიქით მეტოქეს უნდა სადოს და გამოძურეს აი ამ სიტუაციიდან არა არა მე მგონი აღაჯან ხასაბიც ვერ მოახერხებს აქ ისრის აღებას მაგრამ აი ამ დარტყმებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მიშა და კულებს აგროვებს აღაჯან ხასაბი და ზიანსაც აყენებს მეტოქეს და აი ეს აი ხა უნდა გამოიტანოს ფეხი ისერი არ დაუტოვოს თავარი ეგ არის ისერი არ უნდა დატოვოს ბექამ 40 წამი აქ საგანგაშო არაფერი ახლა კიდევ ერთხელ გაითავისუფლოს თავი მეორე რაუნდი ჩვენ მივალთ აუცილებლად მეორე რაუნდამდე რაღაც ასწაული თუ არ მოხდა ამ დარჩენილ დროში ხელებს უკონტროლებს მაჯები უნდა გაუკონტროლოს აქ და ირანელი საკმაოდ კარგი დიდი ხანი კარგ პოზიციაშია აქ შეიძლება დატრიალება შეიძლება გამოძრომა შეიძლება კი აი ეს არის დაამთავროს რაუნდი რამოდენიმე დარტყმა შეიძლება მოასწროს უნდა მოასწროს უნდა მოასწროს უნდა მოასწროს ფეხითაც ფეხითაც ჯობია ლოუკი შეიძლება ლოუკი შეიძლება ფეხით შეიძლებოდა მაგრამ დაამთავრა რაუნდი აქ უნდა მაქსიმალურად რაც დრო იყო დარჩენილის 7 წამი იყო თუ 8 წამი არ უნდა გაჩერებულიყო და დარტყმა უნდა შეესრულებინა ხუცუშულს შეიძლება ესე მარტივა ია ჩვენი უკრიდა სათქმეო ჩვენი უკრიდა პირადად მე ასოს მიჭობია ოქტაგონზე მაგრამ ისე რა თქვა აბსოლუტურად ვეთანხმები იმიტომ რომ შეიძლება და ამის გაკეთება და ურთულესი ბრძოლა ჰქონდა და პირველი რაუნდი იყო ძალიან მძიმე. ვიდიართ მეორე რაუნდამდე და ნახოთ მეორე რაუნდი როგორი იქნება. უჭირს ირანელს სხვადასხვის წამოდგომა და დაღლილია. ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბი ამირ ჰუსეინი რომელიც როგორც აღნიშნეთ ჩადებიუტო ბრძოლას ატარებს გეძახი მწფერებს ეძახიან ოიქ როგორც ჩანს სულშველია ირანელი სპორტსმენი შეუძლია ხუთი შვილს მეორე რაუნდი ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბი და ბექა ხუთი შვილი
ირანელი თითქოს რაღაცას დაიცვა, უნდა მოუაროს ახლა. კარგად დაიცვა, უნდა მოუაროს ბექამ. აი ესე, კარგი იყო. აქ შეიძლება ახლა. შეიძლება მუშაობა. უნდა იმუშაოს. დაღლილია, ძალიან დაღლილია ირანელი და უნდა გამოიყენოს ეს პოზიცია. ხუთი შვი აუცილებლად უნდა გამოიყენოს. აი ახლა შეიძლება მარცხნივ ოდნა მარცხნივ წავიდეს, უკეთეს პოზიციაში აღმოჩნდება. ნახოთ აბა, ხუთი შვილი უკეთეს მდგომარეობაში არის და უნდა იმუშაოს. აი ახლა ნელ-ნელა უნდა იმუშაოს. აი ესე, დარტყმებია ახლა საჭირო. აი დარტყმებია, კარგი დარტყმებია საჭირო. და მსაჯი აუცილებლად გააჩერებს. ისეთ პოზიციაშია, რომ არ უნდა გაჩერდეს თვითონ და აი ახლა თან დაღლილია ირანის ფუძე, ვეღარ იცავს თავს. აი ეს უნდა გააკეთოს მაქსიმალურად ახლა. აი ეს სცენარი თუ შეინარჩუნა რაღაც ეს წუთნახევრის განმავლობაში და ამ დარტყმების სერია გააგრძელა, არც არის საჭირო ამდენი. ესე ცოტა მეტად და ცოტა აქტიურად მუშაობაა საჭირო. გადმოტრიალდა ირანელი, არ უნდა მისცეს კონტროლის საშუალება. ეს უკეთესი პოზიცია იყო და მაინც გაიქცა და გადმოუტრიალდა. როცა შემოულის მაქსიმალურად უნდა სცადოს იმ მომენტში მეტოქის დაფიქსირება, რომ მერე დარტყმების სერია გაუშვას. აი იდაყვი შეიძლება, იდაყვები უნდა ამუშაოს. იდაყვები უნდა ამუშაოს, იდაყვები. იდაყვები უნდა ამუშაოს აუცილებლად. ეკა გადაიეთეთ. თუ არ გაისწორა ტანი ახლა ესე უბრალოდ დრო აი აბა ნახოთ. როც გავა. ხელის აღება სტილებს. აი და ყობით როგორ კარგად მუშაობს ირანელი. კი ბატონო, ეს რაუნდი მიშა ამ სცენარით თუ წავიდა წამოღებულია და ვარც პირველ რაუნდს ალბათ მაინც ირანელს მისცემდნენ საჯები და ერთით გათანაბრდება ანგარიში, მაგრამ შეიძლება დამთავრდება ამ რაუნდით. ამისთვის ცოტა მეტი მონდომებაა საჭირო, მაგრამ ხუთი შვილი დაღლია. აი ეს არის კარგი პოზიცია და შეუძლია ხო. ხელი უნდა ამუშაო ახლა. მარცხენა ხელი უნდა ამუშაოს ბექამ და ეხუტება და ისე უტყავს ესე ვერ ზიანს ვერ მიაყენებს. თუ არ გასწორებს. ცოტა მაინც უნდა იყოს დისტანცია, რომ ზემოდან დარტყმება რაღაც შედეგი გამოიღოს და. ზე დაწევს და ისე უტყავს და ესე. ა გამოქანებისთვის და ხელის გაქნევისთვის ხო საჭიროა ცოტა ადგილი. აბა ნახოთ, ეს მეგონი ნორმალურია და. აი ახლა უნდა დაამთავროს ესე. დარტყმის სერი ცოტა უფრო აქტიურად ირანელი ცდილობს გადატრიალებას. ეს არ არის საჭირო, კი გიშლის ხელს, მაგრამ ისევ ჩახუტებაზე მიდის და ესე მარცხენა ან მარჯვენა ხელით მერე იმუშავე ბექა. არა, ვერ ასრულებს ძლიერ დარტყმებს. პოზიციაში აბრუნებს არბიტრი ისევ ხუთი შვილს. კი. მილები დამწავე და ჩაუდებენ ისევ. იმუშავე ბექა, დაღლილია ვიცი. ცოტა მეტად უნდა მოინდომოს. მაგრამ აი თუ გამარჯვება სწორია უნდა გაიღო ყველაფერი. შეიძლება მესამე რაუნდში აღარ მიეცეს ასეთი კარგი შანსი და აღარ იყოს. უბრალოდ იცრა მიშა იმდენად დაღლილია ამირ ჰოსეინ აღაჯანგ ხასაბი, რომ აი ამას ეუბნება არბიტრს, მეტი აქტიურობაა საჭირო. გასაგებია პარტერში გადაყვანილი ყავს, მაგრამ დარტყმების სერია უნდა შესთავაზოს ხუთი შვილმა. თუ რამეზე აქვს პრეტენზია, თუ სურს რა თქმა უნდა მეორე რაუნდში გამარჯვება, თორემ წინარი მესამე რაუნდიც და შეიძლება იქ გადაწყდეს საბოლოოდ ყველაფერი. უბრალოდ ირანელ სპორტსმენს იმის ზალა შერჩა, რომ აი ეს მცირე წინააღმდეგობა მაინც გაუწიოს და ხუთი შვილის დაღლილია და ესე ვერ ახერხებს. აი ახლა ძალიან დიდი ენერგია შეალია იმას, რომ პარტერში გაეჩერებინა. ეს დარტყმა კიდე ნორმალურ, აი ეს არის საჭირო, იდაყვით ნებისმიერი წერტილით მერე მუშაობა და დარტყმების შესრულება. დამთავრდა მეორე რაუნდი. ბექას ასარგებლოთ, მაგრამ ნახოთ მესამე რაუნდში რა იქნება. ო, ორი რთული რაუნდი. ერთ-ერთი რაუნდებში ასე შეგვიძლია ვთქვა, იმიტომ რომ პირველი რაუნდი ამირ ჰოსეინ აღა ჯანგასაბმა მოიგო. კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ღონისძიების გენერალური სპონსორი არის კომპანია ევროპაბეთი
ევროპოპი არის მედია პარტნიორი და ევროპოპის YouTube-ის არხზე შეგიძლიათ დაპირისპირებების ხილვა. თან ისიც უნდა ვთქვათ, რომ არ დაგავიწყდეთ ევროპოპის არხის გამოწერა. და აქ ვთქვათ, რომ შერეული საბრძოლო ხელოვნებების ფედერაცია ატარებს ამ ღონისძიებას GFC 20. შესაბამისად შეგიძლიათ, რომ გამოიწეროთ ამ ორგანიზაციის გვერდები სოციალურ ქსელში. როგორც მოგეხსენებათ, გიორგი აბულაშვილი არის პრეზიდენტი ორგანიზაციის და ფედერაციის და ყოველთვის საქართველოში ევროპის გუნდთან ერთად GFC-ის მთავარი მიზანი არის ის, რომ შეიქმნას ხარისხიანი პროდუქტი და შეიქმნას რეალურად ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ევროპაში იქნება მოწინავე და აქ ჩამოსვლა იქნება ყველასთვის პრესტიჟული. და რა თქმა უნდა, აქედან უკვე მებრძოლები არა მარტო ევროპაში და ევროპის რომელიმე ორგანიზაციაში მოხვდებიან, არა, აქედან გზა გაიხსნება ამერიკისკენ. რა თქმა უნდა GFC უკვე არის ერთ-ერთი წამყვანი ორგანიზაცია ევროპაში და უფრო და უფრო იხვეწება ყველაფერი, უფრო და უფრო ვითარდება და ახლო მომავალში უფრო დიდი ტურნირების ჩატარება იგეგმება. მესამე რაუნდამდე მივედით. ფიქრობ, ვისაც უფრო მეტად უნდა გამარჯვება ამ ბრძოლაში, ალბათ ის გაიმარჯვებს. აი, ვისაც თან ეს ძალა ასე თუ ისე მაინც შერჩა. იცი რა არის, ის რასაც აკეთებდა მეორე რაუნდში ხუციშვილი, ახლა უკვე მომგებიანი იქნება. აი ეს, აი ეს არის საჭირო, მაშინ თუ ხუციშვილი ვადაზე ადრე ვერ ეს ოღონდ დაბლოკოს, ეს დარტყმები რამდენჯერმე მოხდა იდაყვი თავში და კი ძალიან ძიმედა. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ მესამე რაუნდში ამავე სცენარით ოღონდ კონტროლი თვითონ უნდა ქონდეს და დარტყმებსაც უნდა ასრულებდეს, 5 წუთი გაიყვანოს და მთავარია, რომ დომინანტი იყოს თვითონ და პარტერში მუშაობით რაუნდებში 2-1 მოიგოს. ჯების გადაწყვეტილება ეს იქნება. არ უნდა არტყმევინოს. დარტყმაც შეასრულა, არც თუ ისე ძლიერი. უფრო ქემოდან უფრო აქტიურობს, უნდა მოიკრიბოს ბექამ ძალები, უნდა მოიკრიბოს. ახლა კარგი მოვატყა. აი საჭიროა ხო? ელოდება მსაჯი და აყენებს ალბათ, იმიტომ რომ პასიურობა პარტერში და ხუთი შვილისგან და აი ამას მეორე შენიშნა მისცა უკვე. ეძახის მიშა საჟინიანი რომ უნდა იმუშაოს. აი აყენა. გაგძელდა ბრძოლა. ო, აი ის ფეხში შევიდა ხუციშვილი და ეს უპირატესობაა, ეს არის ამირ ჰოსეინ აღაჯან ხასაბის დაღლილია და აღარ შეუძლია. შესაბამისად ხუციშვილმა უბრალოდ ესე წყრა არად მშვიდად უნდა მიიყვანოს ეს ბრძოლა გამარჯვებამდე და ნახოთ მოკლედ რა გამოვა. დარჩენილი აი ეს შეიძლება ახლა კარგად გამოიყენოს. იმიცა უკვე მე რამდენი საიდან გადმოიტრიალა რა
რაში სჭირდებოდა საერთოდ და უნდა გააკონტროლო როცა უკეთეს პოზიციაში სიტუაცია შეიძლება აქ დარტყმებით ან ირანელს კარგად გამოდის ძალიან სიტუაციაში და აქ შეიძლება გააჭეროს უკვე თუ ესე გააგზელებს კარგად დაარტყა რამდენჯერმე აი ეს არის პოზიცია უნდა გამოიყენო ო აх რაღაც ძალიან კარგი აი ახლა ისეთი პოზიცია აქვს რომ დარტყმების სერია რომ გააგზელოს აღაჯან ქასაბი მოიგებს და ესე არ არის უნდა სადოს წამოდგა ეს არის საჭირო წამოდგა და მე აი ესე ხელით უკეთესია ცოტა უფრო აქტიურად უნდა იმოქმედოს ხუთი შულმა ო კიდევ ერთი დარტყმა ეს ეხა ბოლო ქულები უკვე მიდის ირანელთან და ამას რა თქმა უნდა გაითვალისწინე ნახე რამდენი დარტყმა გაატარა უკვე ხუთი შულმა ეს არ შეიძლება ისევ რასაც ვამოვდით იქ პარტერში უნდა გაეტარებინა მაქსიმალურად მეტი დრო და კონტროლი არ დაეკარგა ძალიან კარგად მუშაობს ნახე რაი როგორ აღაჯან ხასაბი ძალები უნდა მოიკრიბოს ეხლა ხუთი შულმა ხუთი დარჩა არა აღაჯან ხასაბი თვითონ გამოცოცხლდა გაცოცხლდა და მეორეს უთქვა და მეორე ენერგია გაექცა მაგრამ აი ეს ნახოთ ეხლა აი აქ უნდა შეასრულოს დარტყმებია საჭირო სხვანაირად არაფერი არ გამოვა სიმართლე რომ ვთქვა და დაარტყას რამენაირად ვერ აყენებს დარტყმას ვერ აყენებს აი ხა ეს აი ეს 25 წამი უნდა გამოიყენო არ ვიცი საჯებს ძალიან რთული გადაწყვეტილება ექნებათ მისაღები ერთი მხრივ აღაჯან ხასაბის დარტყმები და მეორე მხრივ ის რომ პარტერში უფრო მეტი დრო გაატარა ბექა ხუთი შულმა ეს არის და ეს და აქ უკვე საჯების ინსტინქტებზია დამოკიდებული ვი როგორ შეაფასა აი ეს არის რაღაც ბოლო წამებია და იქნებ სადოს დარტყმები დარბაზმა ცოტა გვიან გამოიღვიძა არეწინოთ კომაგიოს მაგრამ უფრო ადრე იყო გამხრევება ალბათ ბექა ხუთიშვილის საჭირო დამთავრდა ჩხუბია ველოდებით ბოლო წამებს ითulis უკვე და არ ძალიან რთული იქნება საჯების ხრიდან გადაწყვეტილების მიღება იმიტომ რომ წარმოიდგინეთ სამი რაუნდი პირველ რაუნდში მოიგო აღაჯან ხასაბმა მერე ხუთიშვილმა მოიგო და ეს რაუნდი აი თანაბარი მაგრამ აი არ ვიცი ვისკენ გადაიხლებოდა ყოფილი გადაწყვეტილებას ვიხილოთ ფრეც ხომ შეიძლება თავის ხო დაფიქსიროთ საჯები კი დამოკიდებული რაღო დაბა ჩემი აზრით მაინც მე ესე ვფიქრობ რომ ალბათ ირანელს მიცემენ რადგან დარტყმების მხრივ დარტყმების სერია უფრო მეტი ქონდა გავიგე პარტერი მაგრამ პარტერში სამჯერ გააფრთხილა არბიტრმა რომ უფრო მეტად ეაქტიურა რა და არ გაუკეთებია ბევრი ცვლილება მინდა გულშემატკივრა ხუთრა ვაკორო ანუ ადრე უფრო მაინც ჭიდაობას უფრო მეტი ყურადღება ექცეოდა მაგრამ მე მიხვდა ყველა ალბათ რომ ეს არის შერეული ორთაბრძოლები და ბრძოლა უნდა შეაფასო დარტყმა უნდა შეაფასო ზიანი უნდა შეაფასო და შენ რაცა უნდა იჭიდაო მარტო ჭიდაობა და კონტროლი აჯების გადაწყვეტილები მეوندელი მეოთხე ბრძოლის გამარჯვებული შენ გადაიყვანე მთელი რაუნდი რო გეჭირო და ხმოდან გირწყას ხო კაცმა ორი ხმა ერთის წინააღმდეგ და გამარჯვებულად ვაცხადებთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში ამირ ჰუსეინ აღაჯან ხასაბი ბრავო ირანელ სამი რაუნდი იჩხუბეს დაძაბული დაპირისპირა და პირველი გამარჯვება გამოწევა, როგორც ჩანს. აიგე მიკროფონი.
გამარჯვებულს. Საკმაოდ საინტერესო რამე ხდება. ვიფასო მეგობრებო, შოთა ბეთლემიზია უიდა. აბა, სალამ დორმო. არზადავ. ხო აბა, მკელდენ იოცე. მოზანდრონის ხობა. იმორდამან. تقدیم 80 عزیزم 80 اکبر بابا جانی ها خیلی خیلی شنده یکی من زاتوار شنده چه بزرگ ماش شد تو واری تا نخ مرا خنوم ای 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 شنده کی بزرگی تو سوپر راست خیدم شوتا بتله میزه کوچا کوچا شوتا بتله میزه გამოიწვია. ფოტა. გამოიწვია და მიიღო კიდევაც. აა როგორც ხედავთ ამ ოქტაგონზე დანონს და დიდი დაპირისპირება. შოთა ბეთლემიძის გამოწვევა მიღებულია ირანელი სპორტსმენის მხრიდან და ძალიან მაგარ ორთაბძოლას პირდებიან ისინი სამომავლოდ. აპლოდისმენტები ამ ამბავს. ახლა კი მეხუთე ბრძოლის ჯერი მოსულა. გადავდივართ main card-ის დაპირისპირებებზე. ეს კი უკვე არის დღევანდელი საღამოს კულმინაციის დასაწყისი. წარმოგიდგენ სუპერ მსუბუქი წონითი კატეგორიის მებრძოლებს. ვურჯი კუთხე. ვარშამ გევორგიანი. ოო, აი კიდევ ერთი ჩხუბი გველოდება. ვარშამ გევორგიანი ძალიან გამოცდილი მებრძოლია და გოჩა შაინიძეს ძიმე დაპირისპირება ელის. მას 17 ბრძოლიდან 11 მოგება და 6 მარცხი აქვს. ვარშამს აქამდე ერთ ქართულ მებრძოლთან უჩხუბია და ეს იყო კოტე ჯანგავაძე, რომელსაც მოუგო ვარშამ გევორგიანმა. კაცო ეხლა შაინიძეს, როგორც აღნიშნეთ, ის GF-ს ძალმავალი ვარსკვლავია და ზედზე 3 ბრძოლა აქვს მოგებული ამ ორგანიზაციაში. ერთ-ერთი ეცდება. საკმაოდ ცხვილი ორგანიზაციებში აქვს მაგ ბრძოლები ჩატარებული, ვახო დავამატებ. ძალიან გამოცდილი სპორტსმენია, ძალიან დიდი ხანია ოქტაგონზეა და გოჩა შაინიძეს მოუწევს ძალიან რთული ამოცანის შესრულება. ესე ვიტყოდი. და ფიქრობ რომ საკმაოდ დაძაბული ბრძოლა იქნება. ხოლო მისი მეტოქე წითელ კუთხეში. გოჩა შაინიძე.
Koça Şahinize Batumis Sabırzolu Akademis Meybrzolia Sportsmenia Kuça Koridze Gakhlaut Misi Kutkis Armamadgeneli Როგორც აღვნიშნეთ, გოჩას 3-დან 3 ბრძოლა აქვს GFC-ზე მოგებული და დღეს მეოთხე დაპირისპირების მოგებასაც ეცდება ქართველი მებრძოლი. ნახოთ რა გამოუვა. ნახოთ იმედია. მეტოქე საკმაოდ ძლიერია, როგორც აღვნიშნეთ, ვარშამ გეორგიანს 11 მოგება, 6 მარცხი. პიტბულია მისი მეტსახელი. GFC 13-ზე უჩხუბია ვარშამ გეორგიანს, მაგრამ აი ბოლო ბრძოლები წაგებული აქვს. Bu sami bzola zedizet. Mix fight'ze, Somkhetis sabzolo çempionat'ze. Kamu stilman amdua da. Stako Çayinidze. Rogoriç Kuvev Çayinidze. Şevuzlu yakol meyse. Tuli bzola bidan. Taviz dadrena. Situasiz gamu soreba. Masuk eğit somek mevzoltan. Aa, kamar ceba. Ახოთი გავიგოთ უფრო მეტი მებრძოლის შესახებ, რომელიც ბურჯ კუთხეშია გამწესებული. ასაკი 28 წლის, წონა 61.2 კილოგრამი, სიმაღლე 64 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი 11 მოგება და 6 მარცხი. წარმოადგენს სომხეთის MMA-ის ფედერაციას. Eçmiadzini, Somkheti, Varsham Gevorgiani. Varsham Gevorgiani, როგორც აღნიშნეთ, ჩესტი აიღო Gevorgiani. Ხომისი მეტოქე, მებრძოლი ტიტელ კუთხეშიან. ასაკი 21 წლის, წონა 61.2 კილოგრამი, სიმაღლე 77 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი. 3 მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას მებრძოლი საქართველოდან გოჩა შაინიძე. ნახოთ აბა როგორი დაწენილია გოჩა შაინიძე. რეფერი ოქტომბერს ადვილად და საკმაოდ დაძაბული ბრძოლა. ყველა ვარიანტში გოჩას თავარი მიზანი უნდა იყოს ზედიზედ მეოთხე გამარჯვების მოპოვება დღევანდელ თავის კარიერაში და დღეს რა თქმა უნდა მოგება ვარშამ გეორგიანთან. გეორგიანზე ვისაუბრეთ, რომ საკმაოდ გამოცდილია, 17 ბრძოლას რო ჩაატარებს, უყველა რომ წააგო გამოცდილებას მაინც დააგროვებდა. ურეაქციო თუ უემოციოთ. ნახოთ როგორი. ჭიდაობაც ალბათ უფრო გაუჭირდება გოჩას, იმიტომ რომ დაბალია გეორგიანი, კარგად მოარტყა ახლა ფეხი. ესეც კარგი გაცვლა იყო, გოჩამაც კარგად დაარტყა ფეხში. კიდევ ერთი დარტყმა. მოარტყა კიდე გოჩამ. ოო, ეს კარგი იყო შაინიძის ეს დარტყმა უკვე. კიდევ ერთი წელობა აქვს უკვე. აი ახლა შევიდა. შევიდა ძალიან ძლიერია ფიზიკურად ესე გეორგიანი. ეს ხელები საკმაოდ დაკუთულია. დაიყვანა, კისერი დაუტოვა, მაგრამ ვერ აქვს მაინც კარგად ისე აღებული, როგორც საჭიროა. შაინიძე ისეთ სიტუაციებიდან გამომძვრალა, გვახსოვს შენ აღნიშნე ის სომეხ მებრძოლთან ჩხუბი და აღჩობდა, გვახსოვს სომეხი მეტოქე და მერე აწია და რა ვიცი 4-ჯერ 5-ჯერ დაატყვინა თავი ოქტაგონზე. ეს კარგია, კარგია, კარგია და გააგრძელეს. არ უნდა იჩქაროს უბრალოდ, არ გააჩერებს, არ გააჩერებს ესე საჯი. არ უნდა იჩქაროს. აი ესე. აი ეს უნდა გამოიყენოს ეს პარტერში ყოფნა შაინიძე მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს ვარშემ გეორგიანთან. თავის დარტყმების სერია რამდენჯერმე შესთავაზოს. იდაყვით, მუშტით მაქსიმალურად უნდა იმუშაოს. ხუჩა ქორიძე აძლევს მითითებებს, არსად არ ეჩქარება გოჩა შაინძეს ნელა წყნარად კონტროლით უნდა წაიყვანოს ბზოლა. შეცდომებს თავისით დაუშვებს გეორგიანი. იმიტომ რომ ეხლა მას აქვს საფიქრალი, როგორ გამოძვრის ამ ფული სიტუაციიდან, გოჩას უბრალოდ უნდა ეჭიროს. კონტროლი არ დაკარგოს და ეს დარტყმები გააგრძელოს. ძალიან კარგად დაუთიშა ხელი. აი აქ შეიძლება ფინიში უკვე. ეს და ახლა უკეთეს სიტუაციაშია. გეორგიანი თუ მდგომარეობაშია და დარტყმები უნდა გააგრძელდეს. დარტყმები და კისრის აღება შეეცდება ალბათ.
ესე კარგად მუშაობს გოჩა. ვეღარ იცავს აქ ხელიც მოკიდა. კარგად აქ ხელი გაფიშული, შეუძლი აქ ხელი ამოუყაროს მეორე მხარეს. ესე უნდა იმ უნდა იმუშა. ძალიან მაგრად ხდება და ავიდა ისე. დახტობაზე წავიდა თვითონ. არა გამოშვა ისე. ხელი მოკიდა აქ. ირანე სომიხმა სპორტსმენმა ვარშამ გეორგიანმა. გაშალა, აი კარგი, კარგად მუშაობს, ძალიან კარგად მუშაობს შაინძე. უშეცდომო ფაქტიურად. არ უნდა იჩქაროს, წყნარად. ეს დარტყმები იდაყვით მერე მუშტით. ფიზიკურად მაინც ძლიერია გეორგიანი და არაძლებს იმდენად მაინც საშუალებას. შაინძე კარგად მუშაობს, მაგრამ სიმშვიდე უნდა შეინარჩუნოს, არ უნდა იჩქაროს. ფინიში არ უნდა იჩქაროს. მო ამის დრო და ის წერტილი სადაც მერე გაარღოს მეტოქეს სტარტმები. გასაღებს კი ბატონო, გეთახმები ვაკო. აი ხა, შენიურად მუშაობს. აქ არაფერი არა საჭირო. უძლებს უბრალოდ გეორქიანი ამ ყველაფერს. უბრალოდ უძლებს, მეტი არაფერი. არა. არ უნდა იჩქარა. აი ხა შეიძლება დაუტრიალდეს, არ მიცეს საშუალება. დახშობა ძალიან იჩქარი ამბავი იქნება და იჩქარა და გეორგიანი არ არის ის სპორტსმენი, რომელიც დახშობაც ესე ადვილია თავში თვისაუბრეთ, რომ ძალიან გამოცდილი სპორტსმენია. ეს კისერი საკმაოდ დიდი აქვს. მოკლეც არის. აი ახლა კარგათაუ, ძალიან კარგი. აბა ნახოთ და ეს შეიძლება დანებდა, ბრავო! ბრავო გოჩა. ბრავო შაინიძეს. აი ესე. ბრავო შაინიძეს. 4-0-ზე მიშა, ნამდვილად არის ეს ბიჭი. ძალიან მაგარი ბიჭია. აუ ვაი ვარსკვლავი GFC-ის. 4-0-ზე გოჩა შაინიძის მორიგი გამარჯობა. და როგორც აღვნიშნეთ, ბათუმის საბრძოლო აკადემია ძალიან კარგად იწყებს დღეს გამოსვლას. მიულოცავთ ბათუმის საბრძოლო აკადემიას, ქუჩა გოვიძეს. ასევე უნდა ვახსენოთ აუცილებლად ლაშა ბარამიძე, ამ კლუბის დამაარსებელი, ფუძემდებელი და ყველაფერი კარგი საქმეების გამკეთებელი ადამიანი, რასაც ბიჭებისთვის აკეთებს ეს კაცი. შაინიძეს 4-0-ზე მეხუთე ბრძოლის სუპერ მსუბუქი ზონითი კატეგორიის გამარჯვებული და მახშობელა ილეთითის გახავთ მებრძოლი წითელ კუთხეში გოჩა შაინიძე. და გოჩა, ახლა თქვენ მოგმართავთ სიტყვით. გოჩა, მეოთხე ბრძოლა და არც ერთი მარცხი გილოცავ. ეს მითხა ძალიან დიდი მადლობა დაუხადო. ყველას მისაც მოვიდა. ბურჩი მარტივობს. მადლობა გიორგი კაპულაშვილს, ლაშა ბარამიძეს, ქუჩა გოგიძეს და მთელ ჩემ გუნდს, რომელიც დღეს აქ არის. ზოგი კი თავი გიყურებს ეკრანებიდან. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ზედიზედ 4 ჩხუბია უკვე მე ამ ორგანიზაციაში მოვიდე. თან ისე რომ 3 პირველ რაუნდში. ამიტომაც ვფიქრობ, იმსახურებ თამაშს ამ ორგანიზაციისთვის და როგორც ვიცი, 19 აგვისტოს ბათუმში ტარდება ივენთი და ჩემს ქალაქში, ჩემს გულ შემაკრებთან ერთად დიდი სურვილი ექნება თუ ვიბრძოლებ ქამრისთვის. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. ასე რომ განაცხადი გაკეთებულია, გოჩა შაინიძე სურს ქამრისთვის ბრძოლა. დაუფასოთ მას. ბატონო გიორგი თავის საყვარელ ქალაქში ბათუმში. რასაც ნახოთ, მიიღებს თუ არა უკვე ეს გამოჩნდება აგვისტოში და მანამდე უფრო ცოტა დაარონცლება ეს ყველაფერი. რომელიც საშუალო ტონით კატეგორიაში გამოიმართა აკადემიას ეს გამარჯვება. ეს ბურჯი კუთხე კიდევ ერთხელ გამოვა ოქტავიანო. ალირეზა აბასი. Thank you.
ორიგი ბრძოლის დროც მოვიდა. ალირეზა აბასი, თორნიკე გიგაური. გიგაურის და შაინიძის კარიერა ერთნაირად დაიწყო GFC-ში. ჩვენ ერთად მიყვავდა ბათუმში ჯერ კიდევ მასში რეპორტაჟი, როცა გიგაურმა ფეხზე მდგომა დაახრჩო მეტოქე, რაც ძალიან დიდი შეათობაა. Да, наход დღეს როგორი ჩქოს გიგაური, რომელიც მასი პროფესიონალური კარიერაც GFC-ში დაიწყო და სამოყვარულოდ ვაკო დავამატეს იანვარიორში კი მათ. მე როგორც ახლა სიმართება იანვარიორში სულ ცოტა ხანში. სიმართება მათ სამოყვარულოდ აქ დაიწყეს პროფესიონალურად და GFC-მ ასე რო ვთქვა, GFC-ს გაზრდილი სპორტსმენები არიან გიორგი კაბულაშვილი. მათთვის ყველაფერს აკეთებს, არა მარტო მათთვის უამრავი ქართველი მებრძოლი გაიზარდა რეკორდები. ახლა კი წითელი კუთხე. ნამდვილად და თორნიკე გიგაური. ყველაფრისთვის ყველაფერში მათ. თორნიკე გიგაური გამოვა ოქტაგონზე. ახლა კი ვნახოთ თორნიკე გიგაური. ბრძოლა სამივე პირველ რაუნდში, სამივე ფინიში. პირწმინდა თანადგურებს გიგაური თავის მოწინააღმდეგეებს. კი და წარმოიდგინე, ესე იგი, სულ სამჯერ ხომიჩყოდა სამი ბრძოლის მოსაგებად. სამი ბრძოლის მოსაგებად დაჭირდა 3 წუთი და 37 წამი. 3 წუთი და 37 წამი. საშუალოდ წუთსა და 12 წამს ანდომებს გიგაური იმას, რომ ბრძოლა მოიგოს. აბსოლუტური სიგიზეა. ასეთი შედეგის დაფიქსირება თორნიკე გიგაურისგან. რა შეეხება ალირეზა აბასის, ნახოთ როგორი ასპარეზებს ირანელი. გიგაურს აქვს აი ეს რაღაც ქარიზმა, მუხტი, რითიც შეუძლია მეტოქე ოქტაგონზე შესვლამდე დაანგრიოს. იგი აწონვებზე, როცა ერთმანეთის პირისპირ დგებიან, ეს მუხტი ნამდვილად იგრძნობა ამ ბიჭისგან და როგორც აღვნიშნეთ, ისიც ერთ-ერთი ისეთი მებრძოლია, რომელსაც საომალოდ უნდა ველოდოთ ძალიან დიდ ორგანიზაციაში. გეტყვით იმას, მეგობრებო, რომ თორნიკე გიგაური კლავჭიჩი არის 7 გზის ევროპის ჩემპიონი და 3 გზის მსოფლიოსი. კიდე უფრო მეტი. ამის შემდეგ მოვიდა MMA-ში ჩაერთო იოვიჩის გუნდის კლავჭიდის გუნდის. რეალურად ასე იწყება ხოლმე ისტორიები და აქ მოსვლა მარტივი არ არის. 3.9 კილოგრამი. სიმაღლე 186 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. ერთი მოგება და არც ერთი მარცხი. კლუბი ალი თიმ. სანჯანი. ირანი. ალირეზა აბასი. 4-0-ზე შეუძლია. უბრალოდ აი მახსოვს ერთ-ერთი ჩხუბი იყო, როცა ძალიან აგრესიულად დაიწყო თორნიკე ჩხუბი და აი იგი ფიქრებდი, რომ აი ახლა რაღაცა შეგვიძლია, მაგრამ კარგი დარტყმა მიიღო. 83.9 კილოგრამი. სიმაღლე 187 სანტიმეტრი. სამი მოგება და არც ერთი მარტხი. გურამ ფაით კლუბს თბილისი საქართველო ამაურით, ამაურით თორნიკე ხარ გიგაური. ძალიან კარგი, ძალიან კარგი ამოცხადა როგორიც ეცხლიდა ათო. ძალიან კარგი ნახოთ მარკო პრუსონ. თორნიკე როგორი ჩხუბებს გიგაურს, როგორც აღვნიშნეთ ძალიან დიდი მუხტი აქვს და მაშინვე ეცდება მეტოქის განადგურებას და დამარცხებას. რეფერენდი ისე მარკო პრუსონი პირველი რაუნდი. ნახოთ, დაიწყო პირველი რაუნდი ირანელი ალირეზა აბასის წინააღმდეგ. უკან მოძრაობს ირანელი. თან სიმაღლეც ძალიან დიდი უპირატესობა ამ წონაში. ცოტა შეშინებული 87 სანტიმეტრია. ხო, ცოტა უფრთხის, მაგრამ ასეც უნდა იყოს რეალურად გიგაურისნაირ აგრესიულ მეტოქესთან. ჯერ დაზურვა უნდა დაიწყო.
Raul Tutaraul Mitebats gavighet fexshi shesvats sa daakira neoma shoridan shevida tan sakmaot o kargi da soqisi iqo magram ai es ar unda gaiketebile megoni iranels imtoro gigaulva itsis rogor daichiros tavre shemoulara da me saqvedam goli gaigudeba ara ai akedan ro vito gaigudeba iranels dabudos Bravo, karga ძალიან კარგი კონტროლი აქვს. როდის დანებდება ერთადერთი ეს არის გასაკვირი ალივესა აბასი. დროის საკითხი. დანებდა. Bravo. დროის საკითხი. ისე დაამატო, რამდენი წამი გამოვიდა? მე მგონი 52 წამი გამოვიდა, ხო? გამოდის რა თორნიკე გიგაურს 4 ბრძოლა მოგებული აქვს 4 წუთსა და 29 წამში. საშუალო გაიუმჯობესა. კიდევ ერთი. Bravo, Tornike Gigaur, შესანიშნავი იყო. Და ეს იყო ირანელი ალირეზა აბასის შეცდომა, როცა გადაწყვიტა ფეხში შესვლა. Სადა ჩაინიძე მოითხოვა კამარზე ჭუბი. Gigauri არის თქვის აბასი, ხო? Bravo, Gigaurმა რა არის? ალბათ ერთი 5 წუთი მაინც ხონდა გაატარო ოქტაგონზე, ერთი სრული რაუნდი ჯამში. გოჩამა ცოტა იჩქარა, იმიტომ რომ ესენი ჯერ ანუ ახლა დაიწყეს მას კარიერა, არა საჩქარო. ხამარი ყოველთვის ექნება. ნაბინა ძალიან მალე პირველი რაუნდში. გამარჯვება მოახერხა ქართველმა მეტოლმა. დიდი კუთხე, ტორნიკე გიგაური. Tornike, ხაო ოქტაგონზე და სიტყვით მიმართე შენს გულშემატკივარს. ამ აურით, Tornike, გიგაური! ამ აურით მოიგე ეგრევე, გილოცა. გამარჯობა ყველას. მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. ყველას ჩვენი გამხნევებისთვის მადლობა. გიო, სათხარ. კაბულაშვილს და ჩემს ოჯახს რა, ჩემს საქართველოს, სულ ყველა ჩემი ოჯახი ხარ და გენაცვალეთ გურში. და საზღვრებს იქით მალე გავარ და ვიტყვი ჩვენ სათქმელს აუცილებლად. გენაცვალეთ ყველას, მიყვარხართ. ტორნიკე, რა იქნება შემდეგში? რა სპირდები შენ გულშემატკივარს და რა მიზანს უსახავ შენს თავს? რა ვიცი, მაქსიმუმი ამაზე უკეთესი. ვიშრომებ, ვიწვალებთ, გავიზრდებით. უფრო მეც დავყრითობს, დავყრითობს და უფრო მეც ხარს მოგნიჭებთ. წარმატებები თორნიკეს. ჩვენ კი არ გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ კიდევ უფრო მეტი ემოცია. კიდევ უფრო მეტი მუხტი. კიდევ უფრო მეტი სანახაობა. დღეს აი აქ KFC 20. ო აქ ცეცხლი დაინთება ახლა ოქტაგონში. როგორ შეკვირდა რუსთან ბოლქა? ახლა კი მეშვიდე ბრძოლა. უმსუბუქესი წონითი კატეგორია. ბურჯი კუთხე. ნარე გალტი ანი. ო აი ეს ძალიან საინტერესო დაპირისპირება. ჯერ არ რა თქმა უნდა რუსლანი დაპირდა. რუსლანმა ერთ-ერთი ბრძოლა თუ მეტოქესთან ქონდა და მაშინ თქვა რომ ესე მეგონა რომ ჯოჯოხეთთან დაუბრუნდიო. პირველად როცა წავედი ნოკდაუნში ვიფიქრე რომ ყველაფერი მთავრდებოდა, მაგრამ ვიტყვი რომ ჯოჯოხეთთან დაუბრუნება შეხედარებდი ამასო და ძალიან კარგი ბიჭია რუსლანი და ნახავ. ნამდვილად სომხურ აზერბაიჯანული დაპირისპირება GFC-ს ოქტაგონზე ძალიან საინტერესოა. ნარეკ გალსტიანი ზაფარ აბდურაჰმანოვის წინააღმდეგ. მაგარი ჭუბი უნდა იყოს. ამასობაში გეტყვით რომ ევროპის YouTube-ის არქივი უნდა გამოიწეროთ, არ დაგაუწყდეთ ლაივები. სწორედ ამარხზე გადის, საინტერესო მონაკვეთები ბრძოლებიდან სწორედ ამარხზე იტვირთება და რა თქმა უნდა უამრავი საინტერესო კონტენტი შეგხვდებათ გარდა MMA-ისა. სპორტის მოყვარულებისთვის არის იდეალური პლატფორმა. წაიკითხეთ ევროკომჯიზე სიახლეები და რა თქმა უნდა ევროკომის YouTube-ის არხზე უყურეთ ძალიან მაგარ ლაივებს და არა მარტო ლაივებს, ვიდეოებს.
Ну ძალიან ბევრი ცნობილი სპორტსმენი, რომელიც უკვე აქ საქართველოსში ცხოვრობდა, ესწრება ამ დაპირისპირებებს. სოფია ბაღიშვილი არის აქ, რომელმაც GFC-ში გაითქვა, ჩუმის გაითქვა სახელი და შემდგომ უკვე გვახსოვს პოლონეთში ჩავიდა და პირველი უბრძოლა მაღაზიაში. აგრესიული კუთხე. ნოუსმინოთ გეგის ჯერ. ზაფარ აბდურაჰმანოვი. აღნიშნა კიდეც სოფომ და სოციალურ სიტუაციაში გამოქვეყნა განცხადება, რომ რთულია ორი ბრძოლის წაგება, მაგრამ პირდებით რომ დაუბრუნდებიო. აქ მე მგონი ჯერ არ ჩამოსულან, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ქონდათ ბრძოლა. თუ არ ვწდები ჩვენს ქართულ მებრძოლებს და ციფრაურ ბიზნესა გამოაშე. და რამდენიმე ისეთი მებრძოლი კიდევ, რომლებსაც თავი დრო ძალიან დიდ წარმატებებს მიუღწევთ. ლევა ჩოხელია კიდევ აქ ფელატორში, ეხლა მოიგო ჩხუბი, მიულოცოთ მასაც, რა თქმა უნდა, გამარჯობა. მესამე გამარჯობა იყო ფელატორში და საჭირო იყო, რომელიც დაბიჯ განვითარდა და დღეს უკვე საკმაოდ შედეგიანია ისეთ ორგანიზაციაში, როგორიც არის ფელატორი. რაჩენ აღნიშნე მიშა, თაობა ძალიან კარგი მოდის და ამ თაობას ჩვენ ვიხილავთ. მე აქვე ვიტყვი იმასაც, რომ მიშა მესის მოგესე ყავს თავისი კლუბი მე-13 ლეგიონი, თვითონ ნამდვილად ვერ ლაპარაკებს, მაგრამ მე ვიტყვი ნამდვილად, რომ ძალიან კარგი და წარმატებული სერია ჰქონდათ ამ ბიჭებს საქართველოს ჩემპიონატზე ახალგაზრდულში, სადაც 8 მებრძოლმა მოახერხა შედეგის დაფიქსირება, ბრინჯაო, ვერცხლი, ოქრო და ძალიან კარგი მებრძოლები იზრდებიან ახალციხეში და წარმატება უსურვოთ, იმიტომ რომ ბევრი კარგი ბიჭი გამოჩნდა და იმედია ასეც გაგრძელდება. იური ბერიძე იმედია მალე მოახერხებს რეაბილიტაციას და დაუბრუნდება ოქტაგონს და დღეს იურის, ასე ვთქვათ, მარცხის გამო რევანში უნდა აიღოს აუცილებლად რუსლან ბოლქვაძემ არმენ ოჰანიანთან. იური ბერიძე ვიტყვი იმას ვაკორო, როგორც გოჩა შაინიძე, თორნიკე გიგაური, ეგრე არის იური ბერიძე, ახლა კი მე დარწმუნებული ვარ, სამი გამარჯობა მოიპოვა თავის გამოცდილმებთან ერთად. ნახავ, უშეგავათო ბრძოლას. ეს არის GFC-ს ისტორიაში უპრეცედენტო მოვლენა. და ვინიც შეიძლება არა მხოლოდ GFC-ს ისტორიაში, რომელსაც შეუძლია ამ ოქტაგონზე თითოეული ჩვენთაგანი გავხდებით მომწრენი ისეთი დაპირისპირების, რომელიც შეიძლება არასოდეს დაგვავიწყდეს. პირველად უცხოელი სპორტსმენები ერთმანეთის პირისპირ ქართულ ოქტაგონზე და თან რომელი ქვეყნებიდან, ეს არის სომხურ აზერბაიჯანული დაპირისპირება. ახლა კი უფრო მეტი ინფორმაცია მებრძოლის შესახებ, რომელიც ურჩკუთხეშია განთავსებული. ასაკი 23 წლის, წონა 56.7 კილოგრამი, სიმაღლე 168 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, ერთი მოგება და ერთი მარცხი, წარმოადგენს სომხეთის MMA-ის ფედერაციას. ნარეკ გალტიანი! ხოლო წითელ კუთხეში ასაკი 22 წლის, წონა 56.7 კილოგრამი, სიმაღლე 178 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, ორი მოგება და არც ერთი მარცხი, წარმოადგენს ასეთ ფაით კლუბს ბაქო, აზერბაიჯანი, ზაფარ აბდურაჰმანოვი. ხმაც კი წამივიდა, აბდურაჰმანოვი. ბოლომდე იხარჯება გეგი და ძალიან რეფერი რინგი სკოტ მანჰარტ ამერიკის შეერთებული შტატები პირველი რაუნდის აქ მგონია რომ დანებება არ იქნება, აქ იქნება სასწაული რაღაცები მოხდება, ჩვეულებრივი სიგიჟე ოქტაგონზე, სიგიჟე ნამდვილი სიგიჟე, დარტყმების სერიები გაიცვლება, დანდობა არ იქნება. ნარეკ გალტიანი ზაფარ აბდურაჰმანოვის წინააღმდეგ. გალტიანი არის საკმაოდ კარგი გრეპლერი, სხვადასხვა გალტიანს მოუგო ბექა გოგავაძემ და აბდურაჰმანოვს ეფექტური მებრძოლია, იმიტომ რომ სამი ბრძოლიდან ორი ვადაზე ადრე აქვს დასრულებული ორივე მოგება და მხოლოდ ერთხელ დამარცხდა ზაფარი. ჯერჯერობით დაზორვა მიმდინარეობს, არაფერი ისეთი განსაკუთრებული. აზერბაიჯანის გომის სტილი აქვს მაინც.
აქ ნახავთ ახლა გონს და რეპლიკს ხილავს ცელობა იყო შევიდა აი ნარეკ სად სჭირდებოდა ეს არის ფეხის აღება მოახერხა გადატრიალდო და აა ზაფარი ძალიან მაგრად ურტყავს აგრესიულად კი სასწაულად არის მომზადებული აბდურაჰმანოვი თუმცა ჯერ დავაოდოთ მოვლენების გამოთვლას არაფუტარ ჩამოუვარდება ჯერჯერობით პარტერში და ნახე ეძებს ეძებს ადგილს მოულობს ეძებს საიდან დაარტყას ძალიან კარგია ჯერჯერობით აბდურაჰმანოვი აი ამ საწყისი ერთი წუთის განმავლობაში ესე ადვილად მაინც არა ძალიან დათმო ნარე გალსტიანმა უნდა გადატრიალდეს წარბი ხო არ გაუსხლა შეიძლება შეიძლება წარბი გაუსხლა ის რა თქვი სისხლი დანდობა არ არის ჯერჯერობით უკან მოარტყა კეფაში მოხდა კეფაში მოარტყა როგორი გამწარებული ო ზაფარ აბდურაჰმანოვი ნარე გასტიან ჯერჯერობით ვერ დგება ხელი აქ აფარებული კეფაზე საჭმა გაფრთხილება მოიცა წნელებს რომ გაჩუმდითო მოიხსნება ალბათ თუ ილაპარაკებს კიდე სამარო საკმაოდ გამოსაჯებზეც უნდა ვისაუბროთ საკმაოდ გამოცდილი მსაჯები არიან ორივე ამერიკელიც და ჰოლანდიელიც მარკო პროვესის აქ ძალიან დიდ ორგანიზაციებში ნამსაჯი მათ ხუთი თითივით იციან სად როგორ და ნარეკი ჯერჯერობით ვერ ახერხებს როგორ ჩანს ართლა ძალიან ძლიერად მოხდა აი აკრძალული დარტყმის დროს და რა გამოსავალი შეიძლება იყოს ახლა ექიმის დახმარებაა საჭირო თუ ვერ გააგზელა სავარაუდოდ არალეგალური დარტყმისთვის ალბათ ну გამეორების საშუალება. დრო ჩაუსავენ ამ დროს 5 წუთი ეძლევა მებრძოლს. რომ გონზე მოვიდეს. გამოვიდეს გომარეობიდან. იცი რა არის, აბდურაჰმანოვმა ძალიან კარგად დაიწყო მიშა. და დაიშვა ესეთ შეცდომა. იჩქარა. ამნა დაიშვა ესეთ შეცდომა. წაყვართვა რა. მე უფრო მინდოდა ამ ბრძოლის ხილვა კიდე უფრო საინტერესო ფიქრობ საინტერესო წარა არ იმართებოდა ვფიქრობდი ესეთ გასასრული არ მინდა ამ გოლის დამბულდა ან შეიძლება არ შემდგარათ გამოაცხადონ არ ვიცი საჯები რას გადაწყვეტენ ფაქტია რომ ვერ აგზელებს გასტიანი შედა ბრძოლა ნახოთ აზერბაიჯანელი აღნიშნავს მაგრამ ნახოთ რა მოხდა ო ეს ნამდვილად კარგი იყო ისეთი ნახტომი შეასრულა რეისორებს თქო თუ იქნება საშუალება ამ ნახტომის გამეორების ამ მეტი ესე ჯგუფში განსაკუთრებული არაფერი მოხდა რა დაკნები კი იყო აბდურაჰმანოვის მაგრამ აი გეგისეუნება მსაჯირო ალბათ არ შემდგარად დასახელდება ეს ხოლმე აბდურაჰმანოვ ძალიან კი უხარია, მაგრამ ნახოთ აბა რა გადაწყვეტს. აბა ნახოთ გამეორებაზე. არა, ხდებოდა. არა, არა, რამდენი მოხდა თან უკლიდან ძალიან ძალიან ბევრი დაარტყა. კი, ძალიან ბევრი დაარტყა უკლიდან. აი, აქ იყო, როცა მოხდა კეფაში აბდურაჰმანოვისგან. ისე ამონებით უყურებს ზაფარ აბდურაჰმანოვი თავის ჭუბს. შეიძლება ახლა საერთოდ გამარჯვებას მეხს მიცენ იმიტომ რომ აქ კუთხე ძალიან აქტიურობს რაღაცა პრეტენზიებით არის და ნუ აქ საჯებთან ჩვენ ორგანიზაცია არაფერში არ ერევა უცხოელი მსაჯები არიან და თვითონ წეთავენ ყველაფერს ვერანაირ გადაწყვეტილებაში ვერავინ ვერ ჩაერევა ნახოთ აბა ძალიან გაგვიგზელდა. ესე იგი, მეგობრებო, ესეთი შემთხვევა გამოვლინდა ჩვენს ოქტაგონზე, რომ
ეს არ იყო სწორი თამაშის წესებით მოპოვებული შედეგი, როგორც თავარი არბიტრი აჩვენებს შესაბამისად აზერბაიჯანელ სპორტსმენს მიანიჭეს დისკვალიფიკაცია და გამარჯვებული გახდა მებრძოლი ურჩკუთხეში ნარე გალტიანი. სომეხს მისცეს გამარჯვება. რატო უხარიათ ვერ მოხდა? Ну, вера ухстес каргат азербайджанელებს. Вот გამარჯვების ყურვილი ორივე მეტოქეს ნამდვილად ეთხოვოდა როგორც სახეზე ასევე მათ მოქმედებას. მოიყვანენ ახლა ნარე გალსტიანს. ალბათ ხელს აუწევენ არალეგალური დარტყმის გამო. უხარია სომ აზერბაიჯანელს, მაგრამ ვერ გაიგო რა ხდება ახლა სამწუხაროდ დამწუხდება. არ შედის. არ შევა ოქტაგონზე. არ შედის. და გამარჯვებული ნარე კნალტიანი ოქტაგონზე საკუთარი ქვეყნის დროში. ხალხ მიულოცოთ. ისე პირველად ვახე ესე მაგრად ვიღაცისთვის ერთხად და მერე გამარჯვება სხვას დარჩენოდა. რა თქმა უნდა არალეგალური დარტყმა იყო, მაგრამ მანამდე ის დარტყმა რომ არ გაეტარებინა აბდურაჰმანოვმა, მაგრაცემა აღიაროთ. დაამასობაში მერვე ბრძოლის დროც მოსულა. აი გვერდიდან რო დაერტყა შეიძლება ესე მდგომარეობაში არ ჩავალენ. ბრძოლი ურჩკუთხე. სუკან ზოგადად დარტყმა. ენტონი ზაიდანი. ჯიემსიზე ევროპის ჩემპიონატზე ვიმსაჯე გამაცვერცი სოფლიო ორგანიზაცია და წესების დარღვევა სპორტსმენის დაფელობაში საკმაოდ ძიმე შედეგებს იწვევს და ეფისუკან დარტყმით შეიძლება სპორტსმენს თავში სისხლი ჩაექცეს და ფატალური შედეგი მივიღოთ და აი ამიტომ არის ძალიან გაკაცრებული, რომ მაგრამ მანამდე ყოველთვის საჯები უხსნიან წესებს. ყველა პროფესიონალური სპორტსმენი იცის წესები. ამ წესს დაარღვევს, აი რა შედეგიც მოყვება, ყველა კარგად დაინახა. შეეხება აი ამ ბრძოლას. ეს არის რიგით მეორე ბრძოლა. ძალიან კარგი ბიჭი, კიდევ ერთი 2-2-დან ზურაბ ფირცხელიანი გამოვა ოქტაგონზე და სერიოზული მეტოქე წყავს ლიბანელ ენტონი ზაიდანს. საქართველოსი წაუგებელი სერიით ჩამოსვლა მოუწია სამ მოგებას. ის მოწინააღმდეგე თითელ კუთხეში. ზურაბ ფირცხელიანი, რომელსაც GFC-ში წაუგებელი სერია აქვს და ეცდება მორიგი ბრძოლა მოიგოს. ფირცხელიანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, როგორც აღნიშნეთ, გიგა არის კოღავაშვილი მისი კუთხე. რაც შეეხება ენტონი ზაიდანს, მას ორგანიზაცია ბრეივშიც უჩხუბია. და მეორე რაუნდში მეტოქე ნოკაუტში გაუშვა. აა
შესაბამისად ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები დღევანდელ დაპირისპირებაში. ფირცხელიანს აქვს ნამდვილად იმის შანსი, რომ კიდევ ერთი გამარჯობა იზაიმოს კარიერაში მეხუთე და ამისთვის მაქსიმუმს გააკეთებს. ეტონ ზაიდანი კი სამი მოგებით იწონებს თავს და არ იქნება მარტივი მასთან გამარჯვების მოპოვება. ნახოთ, საკმაოდ საინტერესო ბრძოლას ველოდები პირადად ველაყო. ენტონი ზაიდანი თუ ზურაბ ფირცხელიანი ამას ახლა გავარკვევთ. როგორი გუჩი საჭირო საჭირო ძალიან მაგარია. წარმოგიდგენთ მებრძოლ ლურჯ კუთხეში. ასაკი 35 წლის. წონა 77.1 კილოგრამი. სიმაღლე 180 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. სამი მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს ლიბანის MMA-ის ფედერაციას და Beyond Submission Class. ბეირუთი, ლიბანი, ენტონი ზაიდანი! ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 23 წლის. წონა 77.1 კილოგრამი. სიმაღლე 182 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. 4 მოგება და 1 მარცხი. Warriors Tbilisi MMA. ცალკა საქართველო. მას გამარჯვებას უსურს დიდებიანი ის ზურაბია ფირცხელიანი. გეგი ბოლომდე იხარჯება დღეს და გეგი სასაულები რეფერი რინგზე ბიუსალ ბაირამოვ ზურაბ ფირცხელიანის და გამარჯვებული რაუნდი აუცილებლად ენტონი ზაიდანთან. ნახოთ, ლიბანელი საკმაოდ ისე აგრესიულად გამიყურება. რაღაც საინტერესო უნდა მოხდეს, ვაკო. ნახოთ, აბა. ჯერ დაზურვა მიმდინარეობს და ო, ეს კარგი გაუშვა ზაიდანმაც. კი, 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 კარგად გძნობს დისტანციას. არჩენა გაუმზადებია. არჩენა გაუმზადებია. ფირცხელიანის ცდელობა ამჯერად. ხებით მუშაობს. აცილა მე უკვე მეტოქემ. ენტონი ზაიდანი როგორც აღვნიშნეთ. ეს სრო მოძრაობები, დარტყმის იმიტაცია, კარგად წავიდა და ეს აიცილა ფირცხელიანმა, თორემ საკმაოდ ძლიერ დარტყმა იქნებოდა. ეს არის საჭირო, ეს არის საჭირო, ცოტა უფრო აგრესიულად შევიდა უკვე ფეხებში და უნდა გადაიყვანოს. მართლა წავიდა ახლა უკვე. აქ პარტერში სწორად მუშაობა საჭირო. სამკუთხედზე შემოვა ფეხი. არა, კარგად აკონტროლებს ზურა. ნახოთ აბა. აი ეს დარტყმები დაიწყო. კარგია, ეს კარგია, ეს ამით ქულებს აგროვებს ფირცხელიანი. ახლა უკვე ძალიან უჭირს ლიბანელს. ფეხზე გადადის. ფეხზე გადადის. ზემოდან. ო, აი არ ფრთხილად უნდა იყოს, ფრთხილად უნდა იყოს ზურა. ფირცხელიანი უნდა მისცეს, ფირცხელიანი უნდა მისცეს. და კარგად ჩავიდა, კარგად ჩავიდა და ეს დარტყმები უნდა გააგზავნოს ფირცხელიანმა. ვეღარიცავს თავს ლიბანელი, ეს კარგია უკვე იდაყვიდაც მუშაობს. საკმო დიდი ჭრილობა აქვს. გაუსკდა, თავი გაუსკდა და აა ბრაო ფირცხელიანს. კუსლი, კუსლი არ დატო. აკაც, აკაც მაინც გამოუძრა, ნახოთ აბა. ძალიან სწორად აკეთებს ყველაფერს, ძალიან სწორად აკეთებს ყველაფერს. ის ცოტათიაც და ეს დარტყმა. სისხლიანი გამარჯობა ნამდვილად იქნება. თავარია ზურა მეზბრძოლა ბოლომდე მიიყვანოს და იმ ხელა უპირატესობა აქვს უკვე მიღებული მიშა, რომ ეს უპირატესობა ხელიდან არ უნდა დაუშვა დარტყმას არიაჩი. კარგია. ეს არის შოუ უკვე, რომელიც ნამდვილად სჭირდებოდა GFC-ის კომაქს და მაყურებელს. გააგრძელოს უნდა ფირცხელიანმა დარტყმების სერია. ვეღარიცავს თავს ზაიდანი. ძალიან
ძალიან ცუ სიტუაციაშია ეხა. Ზაიდანი ზურა ეგ როგორც კი ხელი სამოძრობას ახერხებს მაშინვე დარტყმის სერია გრძელდება და ძალიან ახლოვდება. Finish-ი ახლოვდება. პირველი რაუნდის დასრულებას ნამდვილად ვერ შეძლებს ენტონი ზაიდანი. ეს ფსონი შეიძლება ნებისმიერს გააკეთოთ ახლავე. აბა ძალიან ძიმე მდგომარეობაშია. გაგუძლებს და დახჭობას აპირებს. აიღო ზურამ. კარგად აიღო კისერიც, აქ შეიძლება. შემოტრიალება სტილოს და ეს ჭირდებოდა ძალიან ცოტა დაკნა, მაგრამ ისო კარ პოზიციაშია და არ ვიცი, სადღაც უნდა გააჩეროს საჯმა. არ გააჩეროს, მოძრაობს. აქ კისერიმიცა და გამოუვა თუ არა. ძალიან დიდ სიცხეს კარგავს უკვე ენტონი ზაიდანი და არნევდება ლიბანელი. ოჩო, რა. სიცხლის გუბეები დადგა მართლა GFC-ს ოქტაგონზე ენტონი ზაიდანი. არაპირებს დანებებას. არაპირებს დანებებას. ოხო, ოუ. ძალიან ცუდი სიტუაციაა. უნდა გააჩეროს საჯმა. გრძელდება ჩხუბი, საკმაოდ კარგი დარტყმები იყო ფირცხელიანისგან და მეგონი ეს უკვე ის პოზიციაა, სადაც ზაიდანი ვეღარ გააგრძელებს ჩხუბს და ვერა. ეს ის მომენტია, რომ ამოსწინეს თქვა შეიძლება. აღარ შეიძლება. არა, უკვე საჩინელება. აღარ შეიძლება. რაში ზედონი ზაიდანს და გააჩერა. ეს არის სისხლის გუბეები. დააყენა ზურა ფირცხელიანმა GFC-ს ოქტაგონს. საშინლად სემა, ქვია ამას. ზურა ფირცხელიანმა მეტო. აპლოდისმენტები ენტონი ზაიდანსაც, რომელმაც ბოლომდე იჩხუბა და უბრალოდ ზურა სხვა კლასი აღმოჩნდა მართლა და ესეთი დაუნდობელი სპორტია MMA. შეცდომას არასდროს არ კვატიობენ და თუ შანსი მოგეცემა, ის შეცდომა კარგად უნდა გამოიყენო მეტოქის. რაც ფირცხელიანმა მოახერხა, ულოცავთ გიგა კუხალაშვილს და მებრძოლთა კლუბ Warriors-ს ამ გამარჯვებას. ზურა ფირცხელიანის მეხუთე გამარჯვება კარიერაში და ორგანიზაციის მთავარ ღონისძიების მთავარ ჩხუბზე გადავალ ცოტა ხანში. მანამდე კი ზურა ფირცხელიანს უნდა მიულოცოთ კიდევ ერთხელ გამარჯობა და აგერ ეს ყველაფერი ოფიციალურად დადასტურდება. ტექნიკური ნოკაუტი პირველი რაუნდში. ევანდელ მერვე ბრძოლასაც ყავს ქართველი გამარჯვებული და ის გახლავთ მებრძოლი წითელი კუთხიდან ზურა ფირცხელიანი. დაახლა ზურა თავის გულშემატკივარს მიმართავს, რომელიც ძალიან აქტიურად ამხრევდა მთელი ბრძოლის განმავლობაში. მოგესალმებით ყველას. პირველი მადლობა მინდა გადაუხადო აქ მოგზაურობის საზოგადოებას. დიდი მადლობა ჩემო გულშემატკივრებო.
და პატივის თემით მადლობას ვუხდი გიორგი კაბულაშვილს და მინდა ვთქვა, ნუ სათქმელი აღარაფერი აღარ დამჭა, ჩემი სათქმელი ბევრჯერი თქვა რინგზე და უკვე ყველა ხვდებით, რომ მე მეკუთვნის ქამარზე ჯგუფს. მადლობა ყველას კიდევ ერთხელ, ჩემს გულს ვორიორ თბილისს გაუმარჯოს! კიდევ ერთი განაცხადი ქამარზე. და როგორც ხედავ, კიდევ ერთი გამოწვევა იქნება მიღებული, ვნახოთ. ეგნატაშვილი ითხოვს აქ ქამარზე. ამ ბრძოლის შემდეგ, ამ გამარჯვების შემდეგ, რა თქმა უნდა, მომხდო. შემდეგ ვიჩქმოთ მე და შენ. ქამარზე. ეს სამორგანიზაციაში სამი მოგება შენ. ეკუთვნის მე და შენ. ეგნატაშვილს ეკუთვნის ვაკო. ეკუთვნის და ნახოთ. ეგნატაშვილს ეკუთვნის ქამარზე. ესეც ასე, კიდევ ერთი დიდი ბრძოლა დაანონს და ჩვენს ოქტაგონზე. გრიზლი მზად არის ომისთვის. გრიზლი მზად არის ომისთვის. ნუ ბირცხელიანი და ახლოვდება თხევანდელი დღის კულმინაცია. მაგრამ კარგი ჩხუბი უნდა გამოვიდეს. ეგრეთ წოდებული მეინ ივენტი, ანუ მთავარი ბრძოლა. ეგნატაშვილი გორში და მაგრამ სანამ მებრძოლებს თხოვდეთ ჩვენ ოქტაგონზე, მანამდე კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ თუ ვინ არიან თხევანდელი ღონისძიების სპონსორები და მხარდამჭერები, რადგანაც რომ არა ისინი, აი ასეთ სიამოვნებას ვერავინ ვერ მივიღებდით. ტურნირის გენერალური სპონსორია კომპანია ევროპაბეთი. სპონსორები ქალაქ თბილისის მერია, საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ვიტამინი G. 93 კილოში. აი ეს არის შოუს ელემენტები. ტურნირის მხარდამჭერები. საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნების ეროვნული ფედერაცია. ჭიდაობა შეუძლია პარტნიორის კომპანია ვიქტორია სეკიური. კილოში შეუძლია 90 მატრიქს 13-ში და სამოდელო სააგენტო და იმედია მიიღებს კიდე სამწუხაროდ. და კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა საქართველოს შერეული ეროვნული ორთაბრძოლების ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ გიორგი კაბულაშვილს. მადლობა გიორგი კაბულაშვილს კიდევ და კიდევ ამ სპორტის განვითარებისთვის. ახლა კი დღევანდელი დღის მთავარი ბრძოლა და პირველი მებრძოლი ლურჯი კუთხე არმენ ოჰანიანი. ეხლა კი საღამოს კულმინაცია. ეგე და რევანშის მოლოდინში ვართ. ქართველი კომბაგი არმენ ოჰანიანს უნდა მოუგოს რუსლან ბოლკვაძემ. როგორც აღვნიშნეთ, აი იური ბერიძის ჭავლი ამოიყაროს. იური დაბრუნდება ოქტაგონზე, როგორც აღვნიშნეთ და კიდევ უფრო ძლიერი იქნება. ოჰანიან ძმა ოჰანიანებმა იჩხუბეს წინა GFC-ზე. საკმაოდ მალე დათანხმდა ხო ჩხუბს ისე არმენ ოჰანიანი? კი, საკმაოდ მალე დათანხმდა. ნახოთ, მე პირადად კარგი შტაბეჭდილებები მაქვს ამ ბიჭზე. კარგი ბიჭია, კარგი სპორტსმენია. იურის მოუგო, მაგრამ იქ რაღაც პატარა შეცდომები იყო დაშვებული. ზონის კლების დროს, მერე აღდგენის დროს და ბერიძე, ნუ ვიტყვი რომ ის იური ბერიძე არისო, რაც უნდა ყოფილიყო და არაფერი გამოხდება, ყველაფერი იური თავისი პოზიციის არამარტოა საქართველოს ფარმების გარეთ. რა თქმა უნდა, მისი მეტოქე რუსლან ბოლქვაძე. როგორც თვითონ თქვა, დავრუნდი ჯოჯოხეთიდანო და იმედია რომ დღეს მეტოქეს მოუწყობს ამ ყველაფერს. ნახო, დღეს მაგის იმედია. ხაოს დაკვირდა არეულობას ოქტაგონზე და ეს ჭირდება შოუს, ეს ჭირდება ორგანიზაციას და ალბათ ეს მუხტი და ეს ჭირდება. კუთხეში
Ruslan Balkvadze! Իմ տիպիս մեր ուրձոլի է ռոմոլդես բերուջերը գույտքոնցրով, չեն լով ծաղագոց մագրամ արդանեմտես դա շրոմոս խողոց ծաղգծրեմ, շվիտի մոգևա Սամի Մարցխի, սոգ շեն լով մուղթի դա է կարգոց խոմներ, հեկորդի իսե ուղղարդ Raul Kutarauli, Romanis Kartuli, MMA'yı soçkali legenda avako. Namdivad, otsda prameti burdola oktagonu. Oza tertmeti mogeba Shvidi Martsxi. Da, ager gvelodeba, momdevno chkhubi uko Belgio Metokestan, KSW-shi da imedia ro ikneba 32 mogeba da. Ai zarmodit 40 lot burdola rotsa da chatarebuli randoms nishnaus es qolopeli. Сул цотас да ჩვენ ნახავთ უშეღავათო დაპირისპირებას დღევანდელი დღის თავარ ბძოლას ახლა კი გავეცნოთ ინფორმაციას ბძოლის შესახებ რომელიც ლურჯ კუთხეშია განთავსებული ასაკი 30 წლის წონა 70.3 კილოგრამი სიმაღლე 170 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი 4 მოგება და არც ერთი მარცხი. Fight Life Clubs. Ვანაძორი, სომხეთი. Armen Ohaniani. Ruslan Bolkvadze, Zadari, ძალიან დიდი მუხტი აქვს. ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 23 წლის ტონა 70.3 კილოგრამი სიმაღლე 177 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი 7 გამარჯვება და 3 მარცხი წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას დიდი ჩხუბების გურმანი ის ბოკვაცია რუსლანი Reperi oktagonze, Marko Brunsoni, pirveli raund. გავრთხილება ორივე მებრძოლს დაწყების წინ. მარკო ბრუსონი მაინც კაცრი მსაჯია ყოველთვის აფრთხილებს ეს. ახლა კი პირველი რაუნდი. Zan momtons es adamiani. O, ძალიან მაგარი ჩხუბი გველოდება და აბა რუსლან პირველი მარცხი უნდა ჩაიწეროს არმენ ოჰანიანთან. Ბოლქვაძე თან ძალიან გამოცდილი სპორტსმენია, ოჰანიანმა მაშინ ვიჭირაობა დაიწყო. აქეთ შევიდა ოჰანიანი, საჭიროდ გადაიყვანა ბოლქვაძე. ო, ბოლქვაძე. სამკუთხედს ხელს უღებ. ოჰანიანი ცდილობს იმას, რომ რანაირად გადაიყვანა ბოლქვაძე, კარგად ჭიდაობს ზოგადად. ცდილობს ბოლქვაძე წამოდგომას. ისერს უღებს. არ ჩანს აქედან. Ara gamuzura, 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 gamuzura Bolkvadze. Gamuzura. Ეს კარგი გადატრიალება იყო. ახლა ფეხით მუშაობა საჭიროა. ოღონდ ეს დაკმა კარგი იყო Bolkvadze-ს. ეს სამყაროს ციხოშავა.
Çut pozisyonu muhta. Aa pare bine, hele bi. Aa pare bine, hele bi. Aruna gaçerdi, sıkla, bol kodu. Eç de Bauhaniyeni gakse os, magram bol kodum. Kargat unda daiçeros, es pozisyonu da dart pebi seriye tuna gauşos mere. Ay ay ay, kargat gada atriyalla, kargat çavukana. Kiserze muşaos, bol kodze, auğum. Takço basap ireps. Auğum, savara uluk, auğum, kiseri. Ağamı ekser. Ne oluyor? Tavi tavi gamu adıra. Mainz Armen Ohanian'ma. Am momentçi. Da Ohanian'ı mı ekser? Akla uku zebu da parter şida. Etste o muşa obat. Ruslama raçeyiz lan. Malle unda da idrun. Sam pozisyonu kan tavi. Sam interesot midis. Oh, ay Mainz bu astro. Abak idevertti steloba bol kuadze kargat daiçira metoke o pekhit kargat imushava Ohanian ma tsakhla atsoba bol kuadze mais arushebs tabla arushebs Ohanian klub samushaebs Ohanian bu pasu xabol kuadzemas. Zapeshka Ohanian maşin ömidis kiserze. Ay start makar geyiko. Patar patara dart mı bir saçiru a kule biz dasa grove bulada. Şu ida tunda çayı konus. O arikine var mart evi Armen Ohanian iz damar çıkıba. Ara sust sportsmeni otki nol zere kordis fana ile dar modis. Iuris iur beriz yarı sakma odzliyeri fizik urat. İthav ithav sarga uda. Magram sakma odzliyeri ya da gauçir da iuris da. Armen Ohanian iz fizik uri mevzuliyar. Zaliyen karga da mumzade buli. Karga da çari mumzade buli. Etko ba es tanisaki buli bazeci da. O es kargi iko Ruslan izgan eset. Arunda gaçerdes es patar patar dartkovi kargi. Obrald unda da içiros kolme. Momenti a kontrolu situaciya da meri da artkas. Karisko araprad arugirs Ruslan Bolkodzis. Es dartkoz kargi iko. Kargiya am epizodchi bolkvadze. Ki. Ay dartqobits patar patara dartqobits gverdebshi mshoenieria. Sheuzlia ar nakhobs. Full mountze gadavida bolkvadze. Nakhot ekhla rasiz. Tani samuzeos lovs da tavis gatavisblebas karga daatso. Metokis meore kheli tu shezlebs. Daabtkhila margom tavs ukan muartsa. Stilos ez tavi daatsevinos metokes muak Ruslan pirveli raundi Ruslan Bolkodzisa namdilat damsakhurebulat tan parterši a ese kargi mushaobit meore gaqtileba anis gam ar unda daikolos akhla ar unda ar aris es kargi nu mere khulebze es qelaferi aisakheba ratkma unda pirveli raundi dasrulda pirveli raundi dasrulda a es ori gaqtileba randomad imokmedebs es aris uar daqiqala Ruslani ara daichobs Ohanian-sa tsaretqoba daqla fizikura zalyan zlieria Armen Ohanian-i da. Ramok Bey'e
Valla Ohaniani kargat gamoyqure. Ki, ki. Orvi kargat gamoyqure. O Bolkodzets. Bolkodzem zalem. Meore raund. Kontrolshi da energiya miaqs am qolopers. Miaqveba albat Ruslani. Setkastan miaqveba. O Ohaniani kargat gamoyda amjerat. Aba Bolkodze. Այս մոտխոյս պեխիս, կարգի իխո, կարգի իխո, Ոհանիանի, գացու ալիս դարտքովի կարգատ մեկ ուզոլ եպմա։ Չեղ այխա, չեղ ալբատ, ամզադիպս, ամզադիպս, բոլքածի, ամզադիպս, չեսպաս։ Այս դարտք Սապասուխոտ շոյնի էրի գամովիտա, Ոհանիանից գան շայույիտա վեղշի, ունա գադայիկանոս, ունա գադայիկանոս պարտերջի։ Սա ապովնախ։ Ավող կիսերի, ավող Համոյիտանա, համոյիտանա, համոյիսունտք էտ, համոյիսունտք էտ. Մարդլ այս է իխո։ Սակմա ուտ կարգատ կոնդա աղեպուլի։ Նախոտ շույդատ մեր այս է սաչիրու ախլավուկ է ակ, պարտր շատգանց ու պիրատեսովա գաղքս, առարի սաչիրո գարիսկվա, կի բատոնը կարգի արոցա իգե բրզոլաս, տեկնիկ որի նոկավուտիտ, նոկավուտիտ մագրամ, թու ակ աղաց կիտխ Այսեց արի խովորիգոն ամդուլատ Հուսլանիսգան, այս է գաղձելեպա արիքնեպան ամդուլատ ուրիգով, ու պիրատեսովա մասակս պարտերշի ձեմուդան իսարիս դոմինանտիա, դա թավարիարով այս պատար-պատարը դարտկվեմ մուդմիոտ միախենոսնա Արգատ մուշա ոսուսլանի արջքարով ուսուսլան բոլքած է, այս է ունա մինի կանոս սկնարատ, շույդատ։ Շույդի, շույդի, դամ շույդատ իտքոս։ Ոհանիանի չէ գուվա ուկերով է վերդ գեպա։ Հո այս ուտի դա որումությությամիր, այցքնեմա, դարձեն է Հուսլանի ծամոտ գատիտոն դա առարի սաճերով մարդվա։ Այս է, այս պատար-պատարը դարձքնովի, ագրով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 ovԱրապրիս պասետ արգիս ախլա այա մոգևիս դախար կապլանգվա, իմ բիտոմրով Ոհանիանի դիրոգործ աղունիշնետ միշաշ ենց թկե ձալիան ձլիերի սպորձմենի է պիզիկ ուրադ, խետոտ կեի դարտմեմ մի իղո գավուտարա Ռուսլանը մագրամ, առապերի առետխովա Սումքաս դիտքոս, առուջքար դեպար, այդ գամձլեմի չի։ Հոգոր չանս այս ձալենք արգատ եմզադեպա պիզիկուրը դա այմ բրձոլեմիս տուրդար, այդ սատքմանդա դասապասեպելի է, ոտխի նոլ ձեր էքորդի, ռոգոր ծաղունիշն է Ուզդահատից ամիր չեպա։ Մեր էր այունդից մարդի ադ միվա, ասեն ուտքատ, դասսրուլամդ է։ Մարդին մեկից ամիրուսով։
დამთავრდა მეორე რაუნდი და გადავდივართ მესამე რაუნდზე. კარგი ჭუბი იყო ხოჩაღ რუსლანს. სახეზე ვარქობ რომ ფინიში უნდა რუსლანს, მაგრამ არ არის ესე მარტივი არა და არ გიცა ხო დამდივართ გარისკვა ამ ყველაფრად. კიდევ უფრო დიდი პასუხისგებლობაა, როცა საკუთარი აუდიტორიის წინაშე ჭუბობ. ჭუბობ საქართველოში. აა ძიო მაქსიმალურად რომ თავი დაიცვა. აი მოულოდნელი შემთხვევისგან გინდა რომ ბრძოლა წამოიღო და გამარჯვებას მიაღწიო. დაგვრჩა ბოლო რაუნდი და კულმინაცია GFC 20-ის. კაცი არ გადგა დაატრა. მესამე რაუნდი. ახოთავა მესამე რაუნდი. შევა ეგრე ალბათ. ო, კარგია, თავიდანვე რუსლან ბოლქვაძე შენივრად იწყებს მესამე რაუნდს. აქ ოჰანიანმა სადა მე კონტრშეტევაზე გადასვლა. ისევ იმავე სცენარი თუ წავა, ალბათ შეიძლება ცოტა ხანი მომზადება. ეს ფეხში კარგი დარტყმა იყო ოჰანიანისგან. ხელებით გადაწყდა მუშაობა რუსლანმა. ან აქცენტს აკეთებს რომ მეგრე შევიდეს ადვილად. აა ეს დარტყმა კარგი იყო. ხა შევა. მე თქვენაც სადა, მაგრამ ისეთი დარტყმა არ გამოუვიდა, გაუჩნდა. ბოლქვაძის კიდევ ერთი მცდელობა. ოო, ესეც კარგია ბოლქვაძისგან. ოო, რა კარგი დარტყმები გაიცვალა. რუსლანსაც მოხდა აქ. მაგარი ჭუბია მართლა. ხა უნდა შევიდეს. საკმაოდ ძლიერად იქნება ოჰანიანის. კიდევ ერთი წელობა ბოლქვაძის, მეტოქემაც უპასუხა. აქ ხილად უნდა იყოს. როგორ საღვიშეთ რისკი არაფრად დარგეს. ესე რომ გაგრძელდეს ჭუბი და ეს დგომში იყვნენ, მაგრამ ამდენ ხანს არ გაგრძელდო. მე მგონი მაინც გადაიყვანს რუსვანი. უბრალოდ რაღაც აი მართლა ესე ნიადაგს ამზადებს, მაგრამ აი ეს უნდა, ეს უნდა რა დარტყმა იყო აქ ბოლკოძის. არ უნდა შესულიყო. არ უნდა შესულიყო. უნდა გადაიყვანოს. არ უნდა შესულიყო აქ, არა. არ უნდა შესულიყო. აი ესე რაზეც ვამბობთ ხოლმე. აქ ფთილად უნდა იყოს რამენა და თავი უნდა გამოიძრინოს. მე მგონი ვერ დაიჭერს. არა, ვერ დაიჭერს, წესით ვერ უნდა დაიჭიროს. დარტყმა მართლა იდეალური იყო, უბრალოდ ალბათ ისევ დარტყმის მიყოლება იქნებოდა კარგი, იმიტომ რომ მაგრად მოხდა იმ მომენტში. ოჰანიანმა იცის, აი ბოლო მომენტებში. აი არეშვება კისერს, არ არა, გამოძრა, გამოძრა რუსლან ბოლქვაძე. აი ეს უნდა, აი დარწმუნებული ვარ, რა შეთქვი მიშა, უნდა რომ ვადაზე ადრე დაასრულოს დაპირისპირება. ამიტომაც გარისკა, ამიტომაც დაიწყო და ბოლომდე ჭუბობდა ესე დგომში. არ უნდა ჩადოს ახლა მაქსიმუმი, არ უნდა ჩადოს. ფრთხილად უნდა იყოს თან. ფრთხილად უნდა იყოს. კონტროლი საჭიროა, თან კონტროლი, თან დარტყმების სერი, კი ბატონო. არავითარ შემთხვევაში აქ გარისკო არ ღირს, არ უნდა გადმოატრეალებინოს თავი და ესე. მიყვეს ნელ-ნელა ჭუბს, არც უნდა წამოაყენოს. აი ეს ვისე, ვისე. ენერგიებს იტოვებს ოჰანიანი. ბოლო წუთამდე დაიტოვებს ენერგიებს. და შეიძლება მე ბოლოს უკვე გარიცხოს. აი ამას აპირებს აქ ხილად უნდა იყოს ბოლქვაძე. ხელი მოკიდა იქ არმენ ოჰანიანმა. ოჰანიანს ახლა მოუწევს გარიცხვა. ორი რაუნდი მოგებული აქვს ბოლქვაძეს და აი ამას ვამბობდით, ამას ვამბობდით, წავიდა დარტყმების სერია. წავიდა, კისერი აუღო. კიდე არეშვება ამ კისერსა.
Tamiz energiyat, rogor aq sherchenili Misha. Ki ay Ruslanis ar unda chaido. Tsekhan ar unda chaido maksimumi. Daba vnakhot. Khedav rogor utel. Volkvadze isse chtilom chesvas. Es kargia agond ak ftkhilad unda iqos. Ak unda gadaiqon, sheuzli ekhla Ruslanis gadaqona. Aes. Aes efektivuri dagdeba iqo zalyan kargi taidaori. Zalyan kargi gadaqona. Şeniyeria Ruslan Bolkvadze. Da, tetskhli mayis. Ki, როგორც თქვა, хаоსი იქნება, არეულობა იქნება ოქტაგონზე, ეს ყველაფერი შეაცვლა. თან დაავატოთ ისიც რომ დღევანდელ საღამოს რაც კი იყო, კი ფირცხელიანმა მაგრად იჩხუბა. Ruslan Bolkvadze შეაცვლა მესამე რაუნდის ბოლოს. აი, იქ ძალიან კარგი დარტყმა და მეორე ეს გადაყვანაც იყო ერთ-ერთი საუკეთესო. კი, კარგად მიყავს ჩხუბი ყოჩა Bolkvadze-ს. Ხოჩა, ხოჩა. აი, დღის დარტყმა რომ იყოს Bolkvadze-ს ყველა ვარიანტი ეკუთვნის აი დარტყმის გამო იქ რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის ხვიჩა ქორიძის დამსახურება ადამიანი რომელიც ძალიან ბევრ შრომობს ამბიჭებში დებს ყველაფერს ამვითარებს აქ წნარად უნდა იყოს Bolkvadze აღარაფერი აღარ არის გასაცდი მესამე რაუნდიც მისი უპირატესობით მიდის და მოგებულია ყოველგვარი ესე რომ ვთქვათ გარისკვის გარეშე როგორც აღვნიშნეთ 30 წამი Bolkvadze მიიყვანოს ეს ჩხუბი ბოლომდე და მერვე გამარჯვება პროფესიონალურ კარიერაში Bravo Ruslan Bolkvadze-ს, დამსახურებული იყო და ყოჩაღ ბათუმის საბრძოლო აკადემიას დღეს ორმა მებრძოლმა იჩხუბა ოქტაგონზე, ყოჩა ჩაინიძე და Ruslan Bolkvadze ორივე ახერხებენ გამარჯვებას. აი Ruslanმაც ეს ბოლო წამები წყრარად მშვიდად უნდა გაატაროს. არ არის აჩქარება საერთოდ საჭირო. აი ეს უნდა, უბრალოდ ვიცი დარწმუნებული ვარ შენს ეს თქვი რომ ფინიში უნდა, მაგრამ ესეც იყოს არაუშავს სამივე რაუნდი იყო მისი უპირატესობა და გამარჯვება. არ არის ადვილი და მართლა აპლოდისმენტები ეკუთვნის ოჰანიანსაც აი ესეთი ფიზიკური მომზადებისთვის. ბრავო! ბრავო, ბრავო ბიჭებო. Ruslan Bolkvadze-ს მეორე გამარჯვება კარიერაში. ბრავო ოჰანიანს, ბრავო Ruslan Bolkvadze-ს. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ კი, Bolkvadze იყო შესანიშნავი მესამე რაუნდის ბოლოს. კარგი დარტყმა იყო, მე გადაყარას ტეიკდაუნი ჩვენი რაც შეასრულა. ვთქვათ, რომ დღევანდელი ძალიან მაგარი საიუბილეო GFC-ს ორგანიზატორი არის საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ფედერაცია, გიორგი აბულაშვილი, მისი პრეზიდენტი და მთავარი სპონსორი, რა თქმა უნდა, ევროპა ბეთი და მთავარი მედია პარტნიორი. იქ სადაც გადიოდა GFC-ს პირდაპირ ეთერი არის ევროპოპი. წაიგიხეთ ძალიან ბევრი სიახლე ევროპოპზე და უყურეთ ევროპოპის ვიდეოებს YouTube-ის არხზე. გეგი გიგაბიძე გამოაცხადებს გამარჯვებულად Ruslan Bolkvadze-ს. მე და მიშა მეს, ზვაბოკიფიას და მიშა მეს ისღა დაგვრჩენიათ რომ დაგემშვიდობოთ. ძალიან კარგი საღამო იყო საიუბილეო GFC-ს და ამის შემდეგ თვეში ერთხელ გელოდებათ ეს სიამოვნება საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. გორი, რუსთავი არის ზუგდიდი როგორც ისე ბათუმი და კი, დაგემოდებით, გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის მომავალ შეხვედრამდე. ათხევანდელი გადამწყვეტი ბრძოლის გამარჯვებული საჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გამარჯვებულია მე ბრძოლის წითელ კუთხეში Ruslan Bolkvadze და გთხოვთ მოუსმინოთ გამარჯვებულს, რომელსაც სურს მიმართოს სიტყვით აუდიტორიას. მოგესალმებით ყველას. მინდა თითოეულ თქვენს გადაგიხადოთ მადლობა აქ მობრძანებელს, გულშემატკივრებს. თქვენთვის თქვენი თითოეული გამოძახილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი мотиваციის. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ამის, რაც შეეხება ფედერაციას, ფედერაციის პრეზიდენტს.
ძალიან მაგარი ფედერაცია გვაქვს და ამისთვის მინდა მადლობა გადავხადო ფედერაციის პრეზიდენტ გიორგი ბაკაბულაში, რომელიც გვაძლევს საშუალებას ჩვენივე ქვეყანაში, ჩვენივე სახლში წარმოვაჩინოთ საკუთარი თავი, ჩვენი შესაძლებლობები. ეს ბევრ ქვეყანას არ აქვს. მსოფლიო დონის ასპარეზზე ვარ გასული, მაგრამ ასეთი ორგანიზაცია სხვაგან ბევრი არ მინახავს. ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავხადო გიორგი კაბიშვალის და ერთი ორი სიტყვით კიდევ ერთხელ მინდა შემოვიფარო. თუ შეიძლება ბატონო გიორგი რომ შემოგძანდეთ ოქტაგონში. მადლობა პირადად კიდევ ერთხელ. რაც შეეხება მთავარ სათქმელს, მინდა გადმოგცეთ ერთი ორი სიტყვით. GFS-ის ორგანიზაცია არაერთი, CFS-ის ორგანიზაციას არაერთი სანახაო ბრძოლა მაქვს ჩატარებული და მინდა შემდეგი გაჩერება, რომელიც იქნება ბათუმში, ჩვენს დიდ ქალაქში, რა თქმა უნდა ბათუმ პრეზიდენტის ინტერესებში თუ შედის, მინდა ქამარზე ბრძოლა მოვითხოვო და დააფიქსირეთ თქვენი ოვაცებით ვარ ღირსი ქამარზე ბრძოლისთვის. მადლობა ყველას. მოგესალმებით ყველა თითოეულ მოვრდანებულ სტუმრებო. მადლობა მინდა პირველ რიგში გადაგიხადოთ მოვრდანებისათვის, დაფასებისთვის და ქართველი სპორტსმენების გულშემატკივრობისათვის. რაც შეეხება რუსლანს, მე ეს დიდი ხანია უკვე გეგმაში მქონდა დღევანდელი ესე ლამაზად დასრულებული ბრძოლის შემდეგ თანახმავა რომ ბათუმში რუსლანი იბრძოლოს ქამარზე. არა მარტო რუსლან იბრძოლებს ბათუმში ქამარზე, იბრძოლებს კიდევ ჩვენი ახალი გამარჯვებული მაგარი ახალგაზრდა ბიჭი გოჩა შაინიძე. ბათუმში იქნება ორი ქამარი, ორი ბათუმელი, რომელიც დამსახურებულად ეკუთვნით ეს ქამრები, რომ ქამრებზე იბრძოლონ. წარმატებები მინდა უსურო თვითონ თქვენთანგანს, თვითონ სპორტსმენ, თვითონ ჩვენ გუნდის წევრებს, ჩვენს ქვეყანას. მადლობა დიდი, დაიხარეთ. და კიდევ ერთი მადლობა მინდა გადავხადო ჩემს საუკეთო გუნდს, ხვიჩა ქორიძეს, ლაშა ბარავიძეს და ბათუმის საბრძოლო აკადემიას, რომელიც ყოველთვის გვირჩევდა. GFS-ის გაუმარ! გაუმარ! შევხვდებით კიდევ ერთხელ გამარჯვებულები, მადლობა მოგზანების. დაიხარე. ჯგუფთან ერთად საუბარის შესანიშნავი ცოდნია. რუსლანს გემშვიდობებით, გიუაცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ საღამოს. შემდეგი გაჩერება 20 მაისს გორში სერიით GFC 21.